მოგესალმებით, ჩემი არხის მაყურებლებო და გამომწერებო. როგორც იცით, ამ რამოდენიმე კვირის წინ მიწვეული ვიყავი ინტერნეტ კონფერენციაზე თეოფილე მალაქიას აუდიტორიასთან, ასევე ჩემს გარდა კიდე იყვნენ რამოდენიმე სტუმარი მიწვეული, მათ შორის ჟურნალისტი ვახო სანაია. Ну, цели диалоги შედგა 5 საათ ნახევარი დაახლოებით, ვისაც გაინტერესებთ სრული გადაცემის სრული ვერსია არის ჩემ არხზე და შეგიძლიათ შეგრძანდეთ და იხილოთ. მაგრამ აი ამ ვერსიაში ამოჭრილი იქნა ესეთი მომენტი, სადაც მე და ვახოსონაიას მოგვივიდა ძიმე დიალოგი. Ну, ეს ყველაფერი მოხდა ფორმატის დარღვევით, იმიტომ რომ ფორმატი არ ითვალისწინებდა ურთიერთ ისე რომ ვთქვათ, კამაც და ერთმანეთის დროში ჩარევას და ამიტომ მე მონტაჟემ ეს ყველაფერი ამოჭრა. ამის შემდეგ გავრცელდა რაღაცა ხმები, ის დაიმალა ეს დიალოგი, ასე იქნა, ისე იქნა. მოკლედ ეს შანსი მე არ მქონდა. და აქედან გამომდინარე, როდესაც მომაწოდეს, აი ახლა ვასაჯაროებ ამ ყველაფერს, თავადაც დადეს თავიანთ გვერდზე. და ვისაც გაინტერესებს, შეგიძლიათ იხილოთ. მე არავისგან დასამალი არაფერი არც ადრე მქონდა და არც ახლა არ მაქვს და დანარჩენი კიდე სიმართლე გითხრათ, მე არც ვაპირებდი ამ ყველაფრის გამოქვეყნებას, გასაჯაროებას, ასე შემდეგ ადამიანმა ბოდიში მოიხადა და დავასრულეთ ამ ყველაფერზე საუბარი, მაგრამ ნუ საქართველოა და 1000 ჭორები დარბის და 1000 რაღაც. ამიტომ გთავაზობთ სრულად აი ამ დიალოგს და ვისაც გაინტერესებთ შეგიძლიათ იხილოთ. Ну, დანარჩენი დასკვნები თავად გამოიტანეთ. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. А, შემიძლია ვისარგებლო დროით უკვე. Ну, რა თქვია, ისარგებლო. თუ გინდა დილამდე ილაპარაკე ვახოთონო. არ დავხალოთ მართლა ხალხი და ამიტომ მე კი შემიძლია დილამდე ლაპარაკი. მაინც ჩავეტევი. მე გაოცებული ვარ, ბატონო ვახორო, თქვენ ამდენი ხანი ჩვენთან გაჩერდით, ვიცით როგორი დაკავებული ხართ. მე გაოცებული ვარ მართლა. დიდი პატივისცემით. ეს ჩემთვის ძალიან საინტერესოა ყურადღებით ვისმენდი ყველაფერს და და გამადლობთ თქვენ ყველას, ვინც გვისმენთ და მონაწილეობთ ამ დისკუსიაში. დამოუკიდებლობაზე ითქვა და არ შემიძლია რომ არ გამოვეხმაურო. დამოუკიდებლობის საკითხში რაიმე დისკუსია, ყველაფერზე შეიძლება დისკუსია, მაგრამ ჩვენ ეს დამოუკიდებლობა გვჭირდება, დავიცავთ და უნდა დავიცვათ და ეს არის გზა თავისუფლებისკენ, მათ შორის პიროვნული თავისუფლებაც დიდწილად განისაზღვრება ამით, ერის თავისუფლება და ერის თავისუფლება თავისუფალი ადამიანების გარეშე კიდევ ეს ძალკე პრობლემა არის, ძალიან საინტერესო საკითხია განსახილველად, მაგრამ არ ჩავუღრმავდები, უბრალოდ აი საბჭოთა კავშირზე იყო ლაპარაკი, გარკვეული გულისტკივილიც ამოვიკითხე ამაში, ბევრი რამ ამოვიკითხე, მაგრამ აი დამოუკიდებლობა ხპირადად ჩემთვის არის აბსოლუტურად ხელშეუვალი საკითხი და თუ კი ერმა თავისი იდენტობა, თავისი თავი, თავისი შესაძლებლობები სადმე უნდა გამოხატოს სრულყოფილად, ეს არის სწორედ დამოუკიდებელი სახელმწიფოს სივრცეში. ჩვენ საბჭოთა კავშირის დროს ვიყავით დამონებულები, მანამდეც დამონებულები ვიყავით რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში. მანამდეც და მანამდეც ჩვენი დამოუკიდებლობის და თავისუფლების პერიოდი ძალიან ხანმოკლე იყო. ჩვენს ისტორიას თუ გადავავლებთ თვალყურს, უფრო დიდხანს გვიცხოვრია დამორჩილებლებს იმპერიების შემადგენლობაში. ამიტომ მე ერთი რამ გამახსენდა ხო ბიბლიას ხშირად ვიმოწმებთ. ეგვიპტიდან ებრაელთა გამოსვლა დიდი აზრიდებს და მრავალნაირად შეიძლება ეს გავიგოთ რა თქმა უნდა და არა მხოლოდ იმ აზრით რა აზრითაც ახლა მე ვიტყვი. მაგრამ აი ძალიან გამახსენდა ეს და სხვათა შორის ეს პირველად არ მოხდა, ყოველთვის ამომიტივდება ხოლმე გონებაში, როდესაც ლაპარაკია თქვა საბჭოთა კავშირზე царсулзе რომელიც ცნობიერად მე გეთახმებით ბოლომდე დაძლეული არ არის ჩვენს გონებაში, ბოლომდე კი არ არის დაძლეული და
მე იმედი მაქვს რომ სწორედ აი ამ პროცესს ვადევნებთ ახლა ჩვენ თვალყურს და არა იმას ვთქვათ ივანიშვილი იქნება, მე სხვა იქნება თუ ასე შემდეგ. ამას არა, აი რო დიდი ტრანსფორმაცია ხდება ჩემი აზრით დღეს საქართველოში. მარადიული კიდევ არავინ არ არის, მით უმეტეს ადამიანი და არც იმპერიებია მარადიული და სრულიად სამართლიანად ეგითქვა. აი როდესაც აღთქმული მიწისკენ აიძრნენ ებრაელები ეგვიპტიდან, იქაც იყო ეს, რომ სირთულეებს როდესაც აწყდებოდნენ გზა და გზა, იქაც ამბობდნენ ვიღაცეები, რომ აი მიბრუნდეთ უკან, რატომ გამოგვიყვანე ეგვიპტიდან, იქ საკვები გქონდა, კარგად ვიყავით. ანუ ადამიანებს შეიძლება სირთულეების შედეგად გარკვეულ ეტაპზე გაუჩნდეთ ეს აზრი, რომ იქნებ იქ ჯობ და იქნებ ტყუილად ვიარეთ ამ დღეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არ გვივლია ტყუილად, ჩვენ გავივლით იმ სიმბოლურად და როგორც ჩანს არა მხოლოდ სიმბოლურად იმ 40 წლიან პერიოდს, იმიტომ რომ უახლოვდებით ზუსტად აი ამ 40 წლიან ეპიზოდს და დამოუკიდებლობა ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. არა მხოლოდ ერისთვის, არამედ მოქალაქისთვისაც. და ჩვენ, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ გვინდა კანონები, აი აქ ითქვა ხო, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში, სხვაგან, გერმანიაში, საფრანგეთში როგორი კანონებია. და იმ სივრცეში ადამიანი ადამიანად გრძნობს თავს და აქ ჯერ რა კანონები გვაქვს და ჩვენ აი ნახლებულ საბჭოთა კავშირში მოხვდებით, როგორიც წარმოუდგენია პუტინს, რომ ახლა რეინკარნაციას მოახდენს იმით, რაც ჩემი აზრით შეუძლებელია და პირიქით ეს ბოლო ფაზა მგონია, შეიძლება არ დამეთანხმოთ, მაგრამ ამ იმპერიის კიდევ უფრო დანგრევისკენ გადადგმული ნაბიჯია პუტინის მართველობა, მაგრამ ეს სხვა საკითხია. ჩვენ არ გვინდა ზუსტად ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც რუსული კანონებით ვიმართებით. და თუნდაც აქაური კანონები, რომელიც ურცელზეა ხოლმე, როგორც წესი. ისეთი კანონები გვინდა, როგორიც შეერთებულ შტატებშია და როგორიც არა, როგორც იქ მოქმედებს, ეს გვინდა. და თუ რუსულ სივრცეში ვრჩებით, ღმერთს არ უთქვამს ჩვენთვის, რომ აბა ხელები ჩამოყარეთ ახლა და არსად არ წერია ეს, არსად არ მსმენია, რომ მოდი მიენდეთ ბეც, არაფერი არ გააკეთოთ, არ იმუშაოთ, არ იბრძოლოთ თქვენი თავისუფლებისთვის, არაფერი, აი მიენდეთ მთლიანად და რაღაც იქნება. ეს ასე არ არის. ვინც მიენდობა აი ასე ბეც, ის დაიღუპება აუცილებლად და ჩვენზე მრავალრიცხოვანი ერებიც გამქრალა. ჩვენ იმ სივრცის ნაწილი უნდა ვიყოთ, აი სადაც ბევრი თქვენგანი ცხოვრობთ, ჩვენ აქ ვცხოვრობთ და თქვენ ციცით და ჩემგან არ გესწავლებათ რა ქვეყანაა, რა როგორი მდგომარეობა აქ და ამას ახლა დაუმატოთ უკვე მთლიანად რუსულ სივრცეში ასე შესვლა და ეგ როგორ იქნება, თუ ამერიკაში მოგწონს გერმანიაში, საფრანგეთში, კანადაში კანონები და კანონის მიხედვით ცხოვრება, ჩვენ რა კანონით უნდა ვიცხოვროთ? სად არის კანონი რუსეთში? ან ახლანდელ საქართველოში სად არის კანონი? ან როდის ყოფილა კანონი? სამწუხაროდ არასდროს. ზუსტად ეს გვინდა, ეს უნდა შეიცვალოს. ამისთვის ვიბრძვით და არა იმისთვის, რომ მაინც და მაინც რომელიმე პარტია მოსწონს თუ არა ვინმეს. დამერწმუნეთ, არავის ეხატება პარტიები აქ გულზე. შეერთებულ შტატებზე როდესაც იყო კიდევ ლაპარაკი, მე მინდა უბრალოდ ერთი რაღაც თქვა, ხშირად მომისმენია საქართველოსიც და სტარი აზრია, როდესაც ლაპარაკობენ იმაზე, რომ აი ამერიკის შეერთებული შტატები სად იყო, როდესაც ჩვენ რაღაც ჩვენს თავს ვაქებთ და თითქოს ამერიკის შეერთებულ შტატებზე ვამბობ. ამერიკის შეერთებული შტატები არის ევროპული კულტურის გაგრძელება. ის რომ სახელმწიფო მე-18 საუკუნის ბოლოს დაფუძნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ამერიკის შეერთებული შტატები რაღაც
ციდან ჩამოვარდა. ეს ასე არ არის. ის ევროპული კულტურის ნაწილია, რომაული სამართალია იქ და ქრისტიანული ცივილიზაციის ნაწილია. ასე რომ ლაპარაკი იმაზე რომ აი ხა ჩვენ ვიღაცას აქედან ჭუა უნდა ვასწავლოთ, ეს ასე არ არის რა თქმა უნდა. და არც ჩვენ არ უნდა გვასწავლოს არავინ ჭუა, ამასაც არ ვამბობ, რა თქმა უნდა არა. ჭუა არა, მაგრამ უნდა ვისწავლოთ ის, რისი ტრადიციაც სამწუხაროდ არ ქონდა, იმიტომ რომ მუდმივად დამონებულ მდგომარეობაში იყო ქვეყანა. კანონის პატივისცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, როდესაც ლაპარაკია იმაზე, რომ საფრანგეთში თითქოს ანალოგიურ კანონს იღებენ, იქ თითქოს კანადაში, იქ სადღაც, არ არის ეს ასე. ახლა ამის დრო არ არის, რომ აქ რუსული კანონის დეტალები მიმოვიხილოთ, მაგრამ არაფერი საერთო იმას, რაც ახლა ივანიშვილს აქვს წარმოდგენილი და რისი ამოქმედება სულს, არაფერი აქვს საერთო, აბსოლუტურად არაფერი აქვს საერთო დასავლურ ქვეყნებში მოქმედ კანონმდებლობასთან. ასევე როგორც ჟურნალისტმა მინდა ყურადღება გავამახვილო გარკვეულ ისეთ საკითხებზე, რაც წმინდა წყლის რუსული პროპაგანდა და მე ამ იარავისკენ ვიშვერ ხელს უბრალოდ ვიცი რომ ეს რუსული პროპაგანდა, ვიცი სად და როგორ მუშავდება ეს საკითხები მე საზოგადოებაში, რომ გავხსელდეს, არის ნეფსით ხანდახან უნებლიედაც ხანდახან და აი რაღაცა თამაში ადამიანის გრძნობებზე იმგვარად რომ ის პროპაგანდაში მოაქციო. მაგალითად ლაპარაკი იმაზე არის თუ არა მხოლოდ რუსეთი დამხრობელი და არის თუ არა მხოლოდ რუსეთი ოკუპანტი. აო, კლარჯეთი არის ჩემი უსაყვარლესი ბიწაწყალი, უსაყვარლეს ფეხით მაქვს მოვლილი და არაერთხელ. ბოშკი იქნება ეს თუ ხანცთა და ოთხთა ეკლესია თუ ასე შემდეგ და შემდეგ. წინვალი არქიტექტურა, ულამაზესი ტერიტორია, რომელიც დიახ ეკუთვნოდა საქართველოს. დაკვტაცა თურქეთმა. კი, მაგრამ აბა შევხედოთ ახლა ამას საერთაშორისო სამართლის კუთხით და მე გეტყვით რა არის განსხვავება თურქეთის შემთხვევაში რუსეთის შემთხვევისგან. აი აქ არ უნდა დავაბნიოთ ადამიანები. თუ კი ჩვენ არ ვიცით, როცა რაღაცას ვლაპარაკობთ, უნდა გავერკვეთ. და თუ კი ვიცით და მაინც ამას ვამბობთ, ამას უკვე სხვა სახელი ქვია. როდესაც საბჭოთა კავშირიდან გამოვიდა საქართველო, თურქეთმა, ეს ზუსტად ბატონი ზვიად გამსახურდია ეს პერიოდია, ეს 91 წელს, ცნო საქართველოს დამოუკიდებლობა. ჩვენ და თურქეთმა ერთმანეთი ვცანით იმ საზღვრებში, რა საზღვრებიც არის დღეს დადგენილი. საზღვრები ხშირად იცვლებოდა, მაგრამ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როდესაც საერთაშორისო სამართლის ეს პრინციპები დადგინდა, რომელიც ახლაც მოქმედებს, მთავარი პრინციპი მან და არის საზღვრების ურღვევობა. იმისთვის, რომ მუდმივად ომებში არ იყოს ყველა სახელმწიფო ერთმანეთთან, ყველა მეზობელი ერთმანეთთან, დადგინდა საზღვრები. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც შეიძლება საზღვრის შეცვლა. ეს არის გენოციდი. აი ზუსტად ამიტომ სურდათ რუსებს, რომ გენოციდზე ელაპარაკათ საქართველოში. არ შემდეგ არანაირი გენოციდი აქ არ ყოფილა, ეს ყველამ კარგად იცის, სრული მტკნარი სიცრუეა, ერთმანეთის მიყოლებით საერთაშორისო სასამართლოებში მოგებული გვაქვს საქმეები. ახლა შეკითხვას როდესაც ლაპარაკია იმაზე, რომ არის თუ არა თურქეთი ოკუპანტი, რაზე ვსაუბრობთ? საერთაშორისო სამართლით ვსაუბრობთ? თუ საერთაშორისო სამართლის გარეშე? და შემდეგ რა ნაბიჯს დგამთ? მაინტერესებს. აი მაინტერესებს, თურქეთს აცხადებთ ოკუპანტად, ანუ გადიხართ საერთაშორისო სამართლიდან, ამბობთ, რომ ეს საზღვრები არ არის და შემდეგ რა იქნება? თურქეთი როგორი მოქმედებს? ან თქვენ როგორი მოქმედებთ? ამიტომ არ უნდა მოვატყუოთ საზოგადოება. ჯერ თავად უნდა გავერკვეთ და მერე სხვა არ უნდა მოვატყუოთ. ან იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რაღაც ბოლომდე,
ან ვიცით და მაინც ვამბობთ ამ ეს კიდე სხვა რამე. რა განსხვავება ახლა ის რაც დაოკლარჯეთის შემთხვევაშია და რაც აფხაზეთისა და ცხინვალის. მთელი მსოფლიო ამბობს რომ რუსეთი არის ოკუპანტი და მთელი მსოფლიო მხარს გვიჭერს იმაში რომ ამ ტერიტორიების აღიარება არ იქნება. ანუ საერთაშორისო სამართალი, ისტორიული სამართლე, ყველაფერი ჩვენ მხარესა. თურქეთის შემთხვევაში სხვანაირად არის. საერთაშორისო საზღვრები გვაქვს დადგენილი ოფიციალურად ჩვენც ვაღიარეთ და მათაც აღიარეს. ეს მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გარიჟრაზე. როგორ მოვიქცეთ ახლა? აი, როდესაც ასე საზოგადოებას ყველა არ არის ვალდებული, რომ აი ეს ნიუანსები იცოდეს, მაგრამ ჩვენ ვართ ვალდებული, ვინც ტელევიზიით გამოვდივართ თუ საკუთარ თავს უფლებას ვაძლევთ ვესაუბროთ საზოგადოებას. ეს ყველაფერი ვუთხრათ მას. ბევრი საკითხი იყო კიდევ, ბევრი საკითხი იყო. არ შემიძლია ლექსოლაშკარავას თემას არ შევეხო. ყველა ცხედან კი არა. თუ კანონის უზენაესობაზე ვლაპარაკობთ, დაჭერილები არ არიან ისინიც, ვინც ეს საშინელება გააკეთეს. არავის მიუცია უფლება მეორე ადამიანს გაუსწორდეს სასიკვდილოდ. ურტყას ოცმა კაცმა თუ რამდენიც იყო, არ ვიცი, მთელმა ბრბომ ურტყას ადამიანს დაუსწორდეს ხალხს ქუჩაში ფიზიკურად, სიკვდილამდე მიიყვანოს. აი ეს ხდება ახლაც, თუმცა ხელისუფლების დავალებით სახლებთან უსაფრთხებიან ადამიანს. რა კანონზე ვსაუბრობთ? აბა ეგ ვინმე მგაბედოს იმ ქვეყნებში, სადაც ბევრი ბევრი თქვენგანია. ციხიდან ვერ გამოყოფს წყვირს ვერავინ, როგორი მაღალი თანამდებობაც არ უნდა ეჭიროს. ერთი სიტყვით, აი შევაჯამებ ბოლოს, იმიტომ მართლა ბევრი, ხო, ლუსტრაციის კანონი ახსენეს? კი, ორივე ხელით თანახმავარ ლუსტრაციის კანონზე. რა თქმა უნდა, მე არ მეშინია ლუსტრაციის კანონის. აი ვისაც უნდა ეშინოდეთ, იმათ ეშინოდეთ კი ბატონო. რა თქმა უნდა, მისაღები იყო ლუსტრაციის კანონი თავიდანვე 90-იანი წლების დასაწყისიდანვე. ეგ რო არ მოხდა, მაგიტო ძალიან დიდი დარტყმა მიადგა საქართველოს, ჩემი აზრით. და ბოლოს მაინც ვიტყვი იმას, რითიც მანამდეც დავიწყე პირველად, როდესაც მომეცა სიტყვა. ჩვენ გარეშე ევროპა, შეერთებული შტატები გაძლებს როგორმე, ეჭვი არ გვეპარება ამაში. აი ჩვენ ვერ გავძლებთ მარტონი თუ დამრჩებით. ამაზეა ლაპარაკი. თუ ჩვენ არ გვინდა იქ, არავინ კალთებს არ დაგვაკლეჩს. არავინ ძალით ევროკავშირში არც ერთ სახელმწიფო არ შეუყვანიათ. და თუ იქ გვინდა, მაშინ ზუსტად ისეთი კანონები უნდა გქონდეს, როგორიც თქვენ მოგწონთ, როგორიც მე მომწონს და როგორიც ყველას მოსწონს. როგორიც არ მოსწონს ხელისუფლებას. ეგეთი კანონები გვინდა. სხვანაირად იქ არავინ არ შეგვეშვებს. არც ევროკავშირში, არც ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში. ერთი გვაძლევს უსაფრთხოებას, მეორე გვაძლევს ეკონომიკას და კეთილდღეობას. გვინდა, მაშინ უნდა მივიღოთ ეგეთი კანონები. თუ არ გვინდა, ძალით იქ არავინ არ შეგვეშვებს. მაგრამ თუ არ გვინდა, მაშინ უნდა გავიაზროთ, რომ რჩებით რუსეთის პირისპირ. ჩვენ არჩევანი არ გვაქვს. სამწუხაროდ არის ორი არჩევანი. ერთი კარგი და მეორე ცუდი. რომ იყოს 5-6 არჩევანი, კიდე შეგვეძლო რაღაცაზე გვედავა. აქ სადავო არაფერი არ არის. და დამოუკიდებლობის დაკარგვის შემთხვევაში და დანარჩენი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, როგორ იცხოვრებს აქ ხალხი და ჩვენ თუ გონია, რომ ახლა რუსი ვინმეს აქ აჭმევს, ეს ასე არ იქნება. საქართველოს ამბავი დამთავრდება, თუ კი ახლა ჩვენ დამოუკიდებლობას დავკარგავთ. დამთავრდება როგორც სახელმწიფოსი და არ ვიცი
ოდესმე გვეღირდება თუ არა ნორმალური ცხოვრება და ან ამ დამოუკიდებლობის დაბრუნებას. ამიტომ ძალიან საშიშ ისტორიულ პერიოდში ვართ. ჩვენ ვხედავთ, რომ უბრალოდ მიაქვს რუსეთს საქართველოს, ეს არ უნდა დაუშვათ. როგორი პათეტიკურიც არ უნდა მოგეჩვენოთ ახლა ჩემი ნათქვამი, ეს პათეტიკა საბოლოო ჯამში თითოეულ შეგვეხება. რუსეთში ცხოვრება როგორია? ეგ შეგვიძლია ვნახოთ. არის ღია წყაროები რა როგორ ხდება რუსეთში. ან მიწაში ჩადო პუტინმა ხალხი, ან დაიჭირა, ან გაასახლა, გააძევა, არ ვიცი, რეპრესირებულია. ყველა ვისაც განსხვავებული აზრი აქვს, ეგეთი ქვეყანა ჩვენ არ გვინდა. ჩვენ ისეთ ქვეყნების კანონები გვინდა და ისე ცხოვრება ჩვენი კულტურით და ტრადიციით. გერმანელი არ გავს ერძენს. ერძენი არ გავს ესპანელს. ყველა განსხვავებულია იქ. მაგრამ ვის დაატოვებინ ეს თავისი კულტურა კართან და ესე მხოლოდ ფიზიკურად ვინ შეუშვის. პირიქით იმ სივრცეში კულტურული განვითარების შესაძლებლობა გექნება. როდესაც ბომბი არ გაცვივა თავზე, უფრო მეტად კონცენტრირდები სხვა საკითხებზე. მოკლედ, მეც აღარ გავაგრძელებ. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ყოველთვის სასიამოვნოა ბატონ ეზო, თქვენ დიდი მადლობა პირიქით. ესე იგი ამდენი ხნის განმავლობაში მიჭირს ხოლმე ერთ ადგილას გაჩერება, მაგრამ იმდენად საინტერესოა ეს ფორმატი და იმდენად საინტერესოა მოსმენა, რომ ასე რომ ძალიან სასიამოვნოდ გავატარე ეს დრო და ნაყოფიერი იყო ჩემთვის. დიდი მადლობა თქვენს, რომ გვიკადრეთ, მოგზანდით, მიხვდეთ იმისა, რომ მაინც გარკვეული იმის წარმომადგენელი ხარ, შეიძლება ბევრი რამე არ ემთხვევა, მაგრამ თვითონ ადამიანური ნაბიჯის გადადგმა სასიამოვნო არის. ასევე მეც მოხარული ვარ და მეც ასე თქვენთან სიამოვნებით ვიჯექი და გისმენდით. მიხვდეთ იმისა, რომ დაკავებული ცალკე როი ცოტა დასავლეთ ცოტა სხვა ქვეყანა არის, ხო? ერმილესაც მოუსმინოთ ამ დასასრულისკენ მივდივართ, ბატონ ერმილეს მოუსმინოთ. ხوار გაეთიშა ბატონ ერმილეს. არა, ხაზე ახლა შევამოწმოთ ბატონ ვენდეტა. კი. ისმის, ხო? კი, შემოვიდა. კი, ისმის, ისმის. კარგი, შემოკარგებო რა განს, ახლა სრულისკენ მივდივარ, ხო ის აი ბოლოს სიტყვას თავისებური ასე გააჩნია, ყველაფერს და მეც ვიყვი ბოლოს სიტყვას ნამდვილად. პირველ რიგში რაც მინდა ისქვა, რომ ადამიანის საერთო ცხოვრებაში სამართლიანი უნდა იყოს. ცხოვრებისეულად ყველაფერს სამართლიანობით უნდა აფასებ. და სიმართლით უნდა ვაფასებ. და აქ იყო ნათქვამი ის, რომ ანუ ჩვენო უგვევალდებულებაო, რომ სიმართლე ვილაპარაკოთ. ჩვენ უგვევალდებულებაო, რომ სიმართლე ვილაპარაკოთ. შენ კარგად ვილაპარაკოთ. ისე ვილაპარაკოთ, როგორც არის და არა ისე, რომ ვიღაცას აქვს მოგონილი. აი ბატონო, ახო ბრძანა, რომ აი წაუკვარჯიჩი ვიყავი, რომ მომივლია, მე ვერ ჩავედი წაუკვარჯიჩი, პირდაპირ უნდა გითხრათ, მიუხედავად იმისა, ადგილობრივი წავლების დაპატიჟებით, რომლებიც ძალიან მიჭერდნენ ხას ფორმალურად მეერთე. ეს პერიოდი არ ჩემში მონაწილეობა და არ ჩვენიდან ხალხი დავიდნენ სპეციალურად სტამბულში, რომ ხომ მიეცათ და აი ამაზე არა საუბარი. ვერ ჩავედი, იმიტომ რომ გულმა არ გამისლო, იმიტომ რომ აო, არჯეთი, კოლა, არჩვენი, ამათანი, ჭრდილი, კაჯი, ის ხვალდა ხან სერი, ეს ყველაფერი არის ჩემი და ეკუთვნის სხვას. გასაგები ახლა საზღვრები იცვლებაო, მაგრამ მოდი თუ ისტორიული სამართლიანობაზე და სიმართლეზე თუ ულაპარაკოთ, მაშინ ისტორიული სიმართლე არავინ არ უნდა დაამახინჯოს. 1991 წელს რეფერენდუმი ქართველმა ერმა ესესესერის საზღვრებში არ ჩაატარა. რეფერენდუმი 1991 წელს ჩატარდა 1918-1921 წლის კონსტიტუციის მიხედვით და საზღვრებში. და აი ამ სიყალბეს ნურავი ნუ შემოტენის. ვერ განსახურდეას დამხობის შემდეგ და შევარნაძის მოყვანის შემდეგ, შემდეგი იქნა დასმული შევარნაძე, რომელმაც აღიარა არა 1918-21 წლის საზღვრები, არამედ გსსსრ-ის საზღვრები, რომელიც საზღვრებიც ზუსტად რომ საბჭოთა რუსეთმა და კემალისტურმა თურქეთმა გაიყო ერთმანეთში. ამიტომ კარგად დაფიქრდეთ რა ისტორიულ კონტექსტზე, ბატონო, ვახო თქვენ გიხებათ პირადად. იმიტომ ესე არ ყოფილა. ძალიან მარტივი გადასამოწმებელია ეს. შეიძლება შეცნომაში ნუ შეხავთ საზოგადოებრივ. რაც შეიძლება საერთაშორისო საზღვრების ურღვევობას, იახ
ჰელსინკის შეთანხმებას არსებობდა იმასთან დაკავშირებით, რომ საზღვრების უცვლელობა არ მოხდარიყო, მაგრამ მის მერე მოხდა 10-ჯერ და 20-ჯერ საზღვრების ცვალებადობა. ეს არის მარადიული ცოცხალი პროცესია, როგორც ერები. სადღაც რაღაცა ხდება, სადღაც რაღაცა იცვლება და ასე ხდება და ისე ხდება და საზღვრების ცვალებადობა პირველ რიგში გააკეთა ზუსტად დასავლეთმა. გააკეთა ზუსტად სერბეთის მიმართებაში კოსოვო. რატო არ გიყვართ? ანუ თუ თქვენ აფხაზეთი გადაარდებთ და სამაჭაბლო და საზღვრების ცვლა, რა მართლმადებელი არის სერბები და მასაც მოყვეთეს კოსოვო, რომელიც კოსოვო და მეტოხია ეს სერბეთის დაფუძნების ცენტრი არის. ას ამაზე არ მესმის, მე ისტორიულ სამართლიანობაზე საუბარი არ ავის. და ის ყო დასავლეთმა, და 60 ქვეყანაზე მეც აქვს, მე მგონი აღიარებული ეს, რა ქვია, კოსოვო. რა სახელოვნური მართლა, სადაც მართლა სერბების გენოციდი მოხდა. რას გენოციდი მოხდა, ნამდვილად? რატო ვაყრით ფასფალში ნაცას? რატო ვლაპარაკობ ფუილს? და საქმე იმასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რომანული სამართლის ესაა კიდე თურმე მემკვიდრე. საიდან ეს ფუილი? ამერიკის შეერთებული შტატები არის ანგლოსაქსული ინსტიტუტი. ალო. ამერიკის შეერთებული შტატები ეს არის ანგლოსაქსური სამართლის ქვეყანა, რომელიც კარდინალურად განსხვავებული არის რომანულ გერმანულ სამართალთან. ანუ იქ არის 10 წელი, 20 წელი კი არა, 100 წელი, 200 წელი მიჯდა და მოსამართლეს და უფლების მინიჭება საერთოდ გათავისუფლებს. როდესაც საუბარი მიდის რა, ყველაფერი ცუდი რუსულია და ყველაფერი კარგი დასავლურია. რა არის ეს შაფეთფერეთის სამყარო სახლი? ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა ზუსტად. სადაც გუანტანამოს ბაზაზე ჩაყვანილ ტერორისტებს, თუ რა ვინც კი და ის იყოს, ადვოკატის ფუნქცია ეკრძალათ, რომელსაც ავღანეთში და ერაყში დაღუპული მეომრების ოჯახის წევრების კი აპროტესტებდნენ, რომ ეს არ შეიძლება დემოკრატიასთან ამას არანაირი საერთო არ გააჩნია. ზუსტად ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნა გაკანონებული სამება გუანტანამოს ბაზაზე. ამიტომ საუბარის შესახებ გაწოდინებთ, უბრალოდ უნდა გავიდე, ანუ მე 5 საათი დაიწყო და უნდა გავიდე, ბოდიშ გიხდით ამისთვის. ეთილი. შეკითხვა, თქვენ რუსეთში რატომ არ ცხოვრობთ? აი მაინტერესებს, მანდ რა გინდათ, სადაც ხართ? რუსეთში რო წახვიდეთ თუ ასე მოგცეთ? რუსეთში, არა, რუსეთში ვერ ცხოვრობ, მე და შენ ვახო ერთი ასაკისა ვართ. მაგრამ შენგან გასწავით, მე 2008 წლის მონაწილე ვარ და რუსეთში როცა მინდოდეს, მაინც ვერ წავა. ეს ერთ. მე ხოდა ვერ გაწავა. აქ რო ვიმყოფები? აქ რო ვიმყოფები, ეს არ არის ჩემი ნება რო აკვირო. სადაც მყავდა მეგობრები, ვისთან თავი გადაწყვეტო. 92 წლის ომშიც ვიყავი 8 წლის ბავშვი, მე. ა 8 წლის ბავშვი იბრძოდი ომში? ხო, არა, კი არ ვიბრძოდი, ვიყავი, ანუ ვერ ხვდები. 2008 წლის ომშიც ვიყავი როგორ ჟურნალისტი, მე. თქვენ არ იყავით ისა პუტინს ეშებოდა, ეს თქვენი ვიდეო არ არის ახლა რაც შევა გასა. ხო, ეს სპეციალიზმი შემოყვანა. ფენი ტელევიზია იყო, რომელიც მეუბნებოდა მე, რომ ეს შემოგვიწევა. თქვენი ვიდეო არ არის ეს? თქვენი ვიდეო არ არის? პუტინს რომ გამოგზავნეთ. პუტინი არის ჩემი. ხო, მართალია, თქვენი ინტელექტი მესმის. პუტინი არის ჩემი შვილი და უგზავნიებდი ჯას. ხო, მე შემიძლია, მე რა შეიძლება, მე მეშლება თქვენი ვიდეო. თქვენი ვიდეო. არაფერი არ გეშლება, არაფერი არ გეშლება, იმიტომ რომ თქვენ მაახეთ. ტელევიზია მაგაზე გადაცემა. ხო, მე თქვენი ვიდეოა, ხო ესეა? ჩემი ვიდეოა, კი. ხო, სპეცრაზმი. სავიორი. ხო, ხო, სპეცრაზმი, იმიტომ რომ შეა. სპეცრაზმი გამოიწვია. რა ენაზე მიმართ? ხო და დამთავრებული რა უნდა ველაპარაკო? რა დამთავრო, რა უნდა ველაპარაკო? შენ მე რა უნდა ველაპარაკო? ფილეო, და ხუთი ივლისი. შენ რა უნდა ველაპარაკო? ერთი. შენ რა უნდა ველაპარაკო? ბატონეს ერთი წუთი. შეიძლება. შეიძლება. ერთი წუთი რა, შენ გისმენ სადაქვეყანა ამდენი ხანია კეთილი ინება და მოიცმინე შენ თავზე ლაპარაკი რა. სპეცრაზმი შემოიყვანეო. ხო, ვიდეო გაცენ პასუხი. კეთილი ინება და მოსმენის კულტურა იქონია. და ის მოსმენის კულტურა იქონია.
ოსმენის გაერკვა იქონია ბატონო ვარდი. აი, ახლა მათ ჩავისუთოთ. ოსმენის კულტურა იქონიაც უყველა. ბატონო. ოსმენის კულტურა იქონიოს უყველა, თუ შეიძლება. ყველა რაღაცას ვი ორი წამით და მე. ო, არ მაინტერესებს თქვენ სიტყვაში თქვით რა, თქვენ გისმენთ, თქვენ 24 საათია წელი ცხოვრება გიყურებთ რა. Ну შეიძლება раз рдилово виконуть этот патриот. Ну это свен швидобеди უკაცრავად ხო შეგიძლიათ გააგრძელოთ. დიდი მადლობა ბატონო. Раз თქვენ მაგისა რაღაცა გონია რომ შენ ყველაფრის უფლება გაქვს. Ну შეიძლება ფორმაცეცი პატივი და მოსმენის კულტურა იქონია რა. მესი მადლობა. მოსმენის კულტურა იქონია პატივცემულო, მოსმენის კულტურა იქონია მაგ ბაჭე. მოსმენის კულტურა, იმიტომ რომ მე შენ გისმენდი. შენ გისმენდი. ბატონო. და ყველას უსმენ. კარგი თერმილე დაწყანეთ დავიბლოდოთ ბატონო. მაგ კითხვაზეც გაცემ პასუხი. ბატონო რეზო ფორმაცეც პატევი ყველაფერთან ერთად რომ მოსმენის კულტურა იქონიოს უყველა. არის არის ისმენს ერმილე დაწყმარით თქვენ და გააგრძელეთ ადრე. არ მოისმენს არც ერთ მაინტერესებს. არ არის ისმენს ერმილე დაწყმარით. ხო, იმიტომ რომ მე თელი ჩემი ცხოვრებაა უსმენ მას საწამლავ ტელევიზიებს და უსმენ მაგას სადაც ეგ ხადაგებს ყველაფერს 10 წუთი ისმინოს რა თუ შეიძლება რაღაც. ხო ისმენს ერმილე მოგისმენს კაცო რა პრობლემაა. აი მაშინ ხო და მაცალ ეს არ არის იმიტომ რომ ნუ გაგზანდი თუ არ მოგწონს შემოკარგო. გაბრძანდი. არა, მე ბატონ რეზოს სიმპათიებს და დავრჩები, თუმცა თქვენი ასე. მაშინ ხელს ნუმიშლი, რა? დრომიდრის ერმილე, დრომიდრის ერმილე. მე დემოკრატია ვარ, რო? მე შენ გისმენდი და შენც მომისმინო. დრომიდრის ერმილე. ეს ბატონ რეზო, მაგრამ ახლა დაბაგებული, ასე რომ რაღაც ამერია. ილაპარაკე გისმენ კაცო მე გისმენ თავარი აქ არის გისმენ ხო აი ეს ერთი თუ შეიძლება ნუ შემისმის ნუ რავინ ხელს და იმიტომ რომ მე ყოველას უსვენდი როგორც მკვდარი ისე ხო, ეს ერთი. რა ჩამოვაყალიბე, ჩამოვაყალიბე ეს აზრები და ეს თქვი. აი ესაც. მერე მეორე. ლექსო ლაშქარავას ცემის გამო შეიძლება ვიღაცას აღეძრეს ის სამართლისადმი, მაგრამ იქ ბიჭები ვინ ზიან და აი ეს უსინდისო ქართული ტელევიზია, რომელიც აბრალებდა რომ კაცი მოკლეს, ეს არის ხუილი. ხუილი. სამ თელი ცხოვრება აი ამ ხუილში ცხოვრობს. ქართული საზოგადოება არავინ იქ არ მოუკლია. და მისმერეთ ყუილმა წალეკა ყველაფერი ის ბიჭები ვინც ზიან თუ ცემისთვის ზიან არსებობს მაგის შესაბამისი საჯელი. ეს ერთი. ხო რა შეიძლება იმას რომ მე ვარ თუ არა ვარ თუ ესა ვარ თუ ისა ვარ დიახ მე ვიყავი და დიახ თქვენი ტელევიზია იყო. თქვენი ტელევიზია რომელიც ფინანსდება ზუსტად ისრაელის დეზერტირის საქართველოს მოღალატის პატივცემული ეგრეთ წოდებული კეზერაშვილის თავდაცვის მინისტრად წოდებული კეზერაშვილის მიერ რომელმაც 2008 წლის ომში საერთოდ ყველაფერი მანამდე რაც სააკაშვილის ბიძასთან ერთად იარაღები იყი დაგაყიდა ეს ალტის საკითხია და მის გარდა მოყოლებული ყველაფერი რაც იყო საერთოდ გადააბარეს რუსეთს უვინმე სადმე 8 წლის ბავშვი ომობდეს მე არ მინახია. არც ის მინახია, კიდე ჟურნალისტი იყო, ჟურნალისტებმა ზიკადრეს 2008 წელს მასალე ლაპარაკი. მასალე მე შენ არ გაწყვეტიე. მე შენ ზრდილობიანად ექცეოდი და არ გაწყვეტიებდი. მე შენ ჟურნალიანად ექცეოდი. არ გაწყვეტიე, გაჩუნდი, გაქცენ პასუხს. გაჩუნდი. კარგი, ერმილე. იქონია ზრდილობა. ერმილე, კარგი, დაწყმარდი, კაცო, იცი რა არის, არ მესმის მე თქვენ. რა უნდა დავწყარდო, ლაპარაკობ და მე რავის ვენცობოდი, პირში და მე რატომ ვენცობია? არა, ხმახმასედება, სხვა რამეს ვიძახი. ან იცი რა, ეს ინტერნეტი ქვეშვანის პატივს ცენტ. ქვეშვანის პატივს ცენტ ჩემთვის. თქვენი აზრების ბევრ რაღაცაში მიუღებელია. პატივცემული ხალხი, რომლებიც გამოდიან, საუბრობენ რუსულ, რა თქვია, რუსულიერი რელიგია. ჩვენ ვართ მართლმადიდებლები. რუსებს
машин утрес, тавизброзе, когда ваши предки еще в лесу Бразилии, наши евангелии перевозили. Челева, бевры рагаса, чем-то стапегори улад, зиртесвенат ми уджебели, маре взиварда висмен. Зрдилова мата культура. Зрдилова да культура, аргачениат. Аргачениат, зрдилова да культура. Хода гарцен, гарцен. Ара, видео ки ара, гадацема, магаз, гакетебули шен телевизияши магиц унда ицо. Стхове Путинс гамоуши. Магдани, момисвине, гадацемас, ар накуреби, ромели шенма телевизия муанда да. Кен стхове гадацема ки ара, цигни. Эфицути ра, машин гачвенди ра. Машин гачвенди ра. Ар масвин, лапара, чеми дру адам, бичо, чеми дру адам энцоби. Шени дру, машин. Сети спецразу. Шени друго. О, машина скавеци, шен телевизија, спасуки да ахлас кацен, да? Телевизија зра, уда гасе кацо, агар ухуреп видео. Раунда гасе, раунда гасе, бичо, раунда гасе ки ара. Ај гру арис, твени, мугалатис анатомија ру арис, ек твени, назирала, саргамазе, озутат мадис, троегаши ихо, тели репортажи. Агат ма обидес. Путинс мимарта в русул эназе, шемо и ват спецрад биак, такар калакебис да са хоц раме, мегер аунда и посмислети, раунда и... Хмадага, амаце мие, басуфи, гацо. Ну, поэри, ну, узрделоб. Калга, узрдели ха шен, ими торо лапара ки арис, да мусмена арис, да гачунди. Гауди, гауди, кэсанам, кари, кэсанам, месуамбо, გაჩერდი რა, დამამთავრები რა. ხო, ხოდი, ხო მე ვარ ცუდი. შენ ხარ მაგარი და მაცალი, ხო და მოსმენის კულტურა იქონია. შენ ხო პატრიოტი ბიჭი ხარ, უკითხოს კაცმა და ინტელექტუალი და მოსმენის კულტურა იქონია. ხო და ცენ პასუხს მაგაზე. ესა 2013 წლის ვიდეო, როდესაც მოსკოვში მჯდარი ნაციონალური მოძრაობის წევრი კობა ნახოფია რუსული პასპორტით რუსეთის მგიმო დამთავრებული ფლობდა რუსთავიოს. ფლობდა რუსთავიოს, ხო კარგად გესმის ახლა და ხო ყველას კარგად ესმის, რასაც ვეუბნები. რომელიც მოსკოვიდან აძლევდა დავალებას გაბუნიას და გვარამიას საქართველოში სიტუაციის დაძაბვისთვის რომ შემოსულიყო რუსული ჯარი. აი ზუსტად ეს იყო თქვენი თვითონ ფსევდო პატრიოტული აზრი და რა ხუილია რა რუსეთის მოკალაკე არ არის. არ ფლობდა იმ პერიოდში რუსთავიო. მოსკოვში ინსტიტუტი რა დამთავრებია ლაპარაკი რა შენ იმაზე იდადე ბიჭო რომ ქართული ჯარის გაყიდული ფულით ხელფას იღებს და ცხოვრო. ქართული ჯარის გაყიდული ფულით ჯიბეში გიდევს, გაიგე, ჯიბე გირიცხავს, ეზერაშვილი და ცხოვრო. ამით ცხოვრო. საქართველოს ნაღალატარი ფული ცხოვრო. გაიგე? ეს ახარ შენ. ხო და ბატონო რეზო, დაარეგულირე, თუ შეიძლება რომ გამაცემიე, თუნდაც აი ამ კალეში ვაშკაცა პასუხი. დამარეგულირებიეთ, რომ პასუხი. გაცალოთ რა, ვახო ბატონო. თუ შეიძლება. ძალიან ხო შეიძლება. დამარეგულირებიეთ. გაცალოთ. თუ შეიძლება. დამარეგულირებიეთ პასუხი. დამიშვა ბატონო რეზო და არ უპასუხო. არ მაინტერესებს, შენ ის კაცი ხარ, რომელსაც მთელი იტალია გაგინებდა დედა ყვარაცხელიას და შეურაცხყოფის გამო და რამდენი შენი ანტიკართული გადახსენო.
გამომიდია ბას პატრიოტი და ეროვნულობაზე მელაპარაკები რა. მაგას შემოვიმოს შემი. აბა რა გამაცემია პასუხი. ერთ-ერთმა დავთვალოთ ძალიან გთხოვთ. აი ძალიან გთხოვთ რა არ დამღალოთ. მე საუბრობ მასალის ლაპარაკი თუ შეიძლება კასუ თუ არა და მაშინ გავალ მასა ბატონორეზო და აღარ მოვისვა არავისას. არა კაცო დაამთავრე დაამთავრე ერმილე და გამაცემია პასუხი თუ შეიძლება უმენცობა პირდაპირ ადამიანს ხო შეიძლება დავემშვიდობა ბატონეზო ძალიან დიდი მადლობა. დავემშვიდობე გას. ბატონო, ბატონო. გასაქცევი უნდა იყოს. ბატონო ვახო, ესე ჯობია მე მგონი თქვენ ახვიდეთ ბატონო ვახო, ესე სიმშვიდე და გააგზელოს ბატონმა ერმილენ და მე შევხვდებით ხო ჩვენ გავაგზელოთ სხვა ფორმატში. შეიძლება მოყარება რა ცივილობა. მიხადოთ ყოველას ბოდიში და მოგიხადოთ, იმიტომ რომ რაღაც აი ფორმატიდან გადახვევა გამოვიდა და ასევე მინდა მადლობა გითხრათ ყოველას რომ აბრობა უხარი კეზერაშვილს ქართული ჯარის გაზარცული პულით რომ ხელფას გიხდი. მადროვე თუ შეიძლება ვემშვიდობები ადამიანს. აი მადროვე რა შენს არ მადროვე და არც მე გადროვე. მე ეხა ხო შენ არ მოგმართავ კაცო, აგერ ხალხს მიმართავ და დავოკვდი ცოტა ხანი. არა ერმილე ცოტა ხანი გავჩერე. აი შენი სინიზმი ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მე დაგემშვიდობებ, ძაგერ უკვე მეხუთე საათი მიიწურა. მე მგონი ყოველას მოусმინე ამის შემდეგი გამოსვლელი არის თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ბოდიში ვხდი მასაც და რა ვიცი, შევხვდებით ალბათ მომავალში. რა შეეხება ადამიანს, ვინც ახლა გააგრძელებს საუბარს, შეგიძლია დაგუგლოთ პუტინს ეპატიჟებოდა და საქართველოსი პეტრაზმით და შეგიძლია არა, ბატონო ვახო, ჩვენ ყველაფერი ვიცით. ჩვენ ყველაფერი ვიცით აბსოლუტურად. ჩვენ არ ვართ უცნაური. ყველაფერი დეტალურად ვიცით. ჩვენ უბრალოდ მოგითხარ, ჩვენ ვაძლევთ ყველას, როგორც მოვილაპარაკეთ და ამითი ტრაბახობთ, ხო? მოდი, ბოლომდე შევინარჩუნოთ ეს პრინციპი, რომლითაც დაიწყეთ ჩვენ ურთიერთობა. ბოდიში ეთყობა არა ვარ მიშეული თლაც ეგეთ რაღაცებს, ანუ რა ვიცი, ისეთები ილაპარაკა 5 ივლისის ამბებზე და ლექსოლაშკარავა ჩემი მეგობარი იყო უკაცრავად ეხლა რა. კაცი მოკლეს და ეხლა რაღაც ზღაპრებს მიყვებიან აქ და ბოდიში მომიხიარა. თქვენი აზრი ეხლა დავაცავთ იმასაც. ჩემის აზრის განსხვავებული, ხო? ჩვენ დავაცავთ ყოველ ასერტმანს. არა, მკვლელობა, ესე იგი, აქ. ასე მე, ჩვენ უნდა დავაცავთ, ბატონო. გაზრი არ არის. ეგ განსხვავებული აზრი ცოტა. დააცადეთ მოუს, ბატონო. ბატონესო, კარგად იყავით, კარგად შემოვახო, კარგად იყავით, კარგად ვთანდებით. დიდი მადლობა რომ მომწამით. გააგზავნოთ ერმილე. არის ჩვენ ხალხაზე თუ არა? თუ შესაძლებელი იყო რომ ჩაგეგდოთ, ხმა ჩაგეგდოთ მაგ ადამიანისთვის, ხმა, იმიტომ რომ მე ადამიანურად მინდა გაცეთ პასუხი. მე საუბრობდი ძალიან გულზე მოხდა ამდენი წყვილები რაც ილაპარაკა ჯერ რეფერენდუმთან დაკავშირებით, მე შევარნაძის დროსთან დაკავშირებით, მე ამერიკის კანონმდებლობასთან და ასეთი უბიცი ადამიანები დგანან და სამლავენ საზოგადოებას. ეხლა რა შეიძლება დანარჩეს? ეხლა დავასრულე, მე ბევრი რაღაცა შეიძლება არ მომწონდეს, კატეგორიულად ვემიჯნებოდე იმას, რაც ამ ფორმატში ხდება საუბარი, მაგრამ მე მაქვს ზრდილობა, შეგნება, ადამიანობა. მე ჩემი ქვეყნის ნებისმიერ შვილს მოუსმენ, მის აზრს გავიგებ და გავალ. და ჩემსაც ვიტყვი, კაცო. ამიტომ ჩემ აკაობას პატივს. და არა ის, რომ ადამიანი, რომელიც არანაირ კანონს, არანაირ ზნეობას და ზრდილობას აცენს პატივს, იმას გავსე პასუხი, მაგრამ მიწევს, არ მინდოდა, აი ნამდვილად არ მინდოდა დაპირისპირება ამ ადამიანთან. მეგონა რომ ეყოფოდა შეგნება, მეგონა რომ ეყოფოდა აზროვნება იმის, რომ რამენაირად მოეთმინა ბოლომდე, მაგრამ ეს ის ადამიანია, რომელიც ამბობდა, რომ 9 აპრილის მემორიალზეო ანა როყავთ ის სუბელიანი, რომ ის რა ქვია, ტრაკი როახნია და ისე ყვა, მე რა მოხდაო და ერთი მე მინდოდა ამისთვის, მეკითხა ერთი შენი ძმის საფლავზე, რომ ისე ყოს ვინმე? გესიამოვნება თუ არ გესიამოვნება, აი ამ ჭიჭვის დასმა მინდოდა ნამდვილად. ეს არის ის ადამიანი, რომელიც ეზერაშვილის, რომელიც მართლა მიმიფუთხებია ივანიშვილისთვის და მართლა მიმიფუთხებია ქართული ოცნებისთვის, რომელიც პირველი ისრაელის დეზერტირი, რომელიც ქართული ჯარის თავდაცვის მინისტრი გახდა და საქართველოს გაყიდა 2008 წელს, ეს ფული ჩაიდო ჯიბეში და ეს ვირთხები ზიან და ღებულობენ ხელფას. მაისგან და ამის მორალი არ გააჩნიათ. ესაა ტელევიზია, რომელიც ამბობს გამოყავს ვიღაცა ხალხი და რომელიც ამბობს იმას, რომ მეო ესო ქალის ძუძუ არ მინდა უკაცრავად რა,
კაცი მინდაო, ზმაო, კაციო, კასთან მინდაო, ურთიერთობა და გამოდის აქ და მელაპარაკება პატრიოტიზმზე და ერთო განათლება ნოლი. მერე ზნეობა მორალი საერთოდ მოშლილი, შეიძლება ადამიანს ზნეობა და მორალი არ ქონდეს, არ განათლება უნდა ქონდეს. თავშეკავების უნარი ნოლი, ყველაფერი ნოლი და აქ მე მიკითხავს რომ მე მაგათ ტელევიზიას ნამდვილად დავდე, ჩემ გვერდზე სულ სტენოგრამას, რომელიც სტენოგრამას ვისაუბრე. არავისთან დასამალი არაფერი არ გამაჩნია. 2019 წელი იყო, ძალიან დაძაბული ურთიერთობა საქართველოს და რუსეთ შორის ისეთი როგორიც არსებობს. მაგ დროს რუსთავი ორის მეპატრონე იყო რუსეთის მოქალაქე, გიმო დამთავრებული ნაციონალური მოძრაობის წევრი, ბატონი წობა ნაყოფია, რომელიც იმ მომენტისთვის იმყოფებოდა მოსკოვში და მოსკოვიდან მიიცა თავის ტელევიზიას დავალება, რომ გაეშვა ისეთი სიუჟეტი, რომელ სიუჟეტშიც იქნებოდა პუტინის დედის გინება, რომ დაზაბავდა საქართველოს და რუსეთ შორის ურთიერთობას და გაეხნებოდა რუსეთს ყელი და ფეხი და შემოიჭრებოდა საქართველოში. ასეთი ფაქტები ჩვენ გვაქვს ისტორიაში. ეს იყო ანტისის ხეობის მოვლენები, როდესაც ავიდნენ რუსთავი ორის ჟურნალისტებმა ფეხდაფეხ გააშუქეს ყველაფერი, გადა თურმე აქა ჩეჩნური ბაზები, აქა ჩეჩნები, აქ არიან დევნილები, მეორე დღეს გადმოფრინდა ეს რა ქვია რუსული ავიაცია და დაბომბა. ეს ჟურნალისტები იყვნენ, რომელიც ფეხდაფეხ მიყვებოდნენ ჩეჩენ მებრძოლებს, რომელიც კოდორის ხეობაში გადადიოდნენ იმისთვის, რომ სოხუმზე იერიში მზადდებოდა, ფეხდაფეხ მიყვებოდა და აშუქებდნენ, რომ თურმე ჩეჩენი ტერორისტები გადადიოდნენ კოდორის ხეობაში. და ამაში რუსულმა ავიაციამ, ეს რუსეთმა ეს გამოიყვანა წესებულებად და რუსულმა ავიაციამ დაბომბა კოდორის ხეობა. ეს ჟურნალისტიო 2008 წელს ვიყავიო იმაშიო. ეს ჟურნალისტი არის ის ადამიანი, რომელიც იღებდა ქართული გრადები, როგორ ბომბავდა ცხინვალს, რომელიც ცხინვალს მიაწოდეს რუსეთს და რუსეთმა თქვა ესეთი რაღაცა. თქვენივე ჟურნალისტებმა გააშიქეს, რომ თურმე ძინარე ქალაქს გრადები ბომბავდა. და ეხლა გამოდის აქ ახლა ხელის ბიჭი იმისი, რა ქვია, ამას რაც სინდისი აქვს და არც ნამუსი აქვს, უთმინე დიდი ხანი და არ მინდა ახლა შეურაცხყოფა მივაყენო. ას ელემენტარული გაზე უნდა ელაპარაკო ზია და მელაპარაკება რუსეთზე და 8 წლის ბავშვი იბრძოდა თურმე აფხაზეთის ომში. წადი შვილო, შვილი მოიწმინდე რა. წადი შვილი მოიწმინდე რა, ვის ათხუებ 8 წლის ნაბრძოლი ბავშვის, ესე რა ქვია, ისტორიები რემბოს პერიოდში არჯეროდა, არავის. და აი დღევანდელ პერიოდს რომ მიუყვეთ და არ მინდა ეცი აი ბევრი დრო დავხარჯო ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მაინც შეძლო ის რომ ფორმატზე გადავხდე, ანუ ამას ახ ყველაფერი. აი შეიძლება ლექსო ლაშკარავას, ლექსო ლაშკარავა არავის არ მოუკლია. ლექსო ლაშკარავა არავის სცენაში არ მომკვდარა. კი ბატონო, ის იცემა იქ როგორც სხვა დანარჩენი. ცემეს, იმიტომ ცემეს რომ მიდიოდნენ ჟურნალისტები, პირში თხრიდნენ მიკროფონს და ეუბნებოდნენ აღიარე რომ რუსეთის აგენტია. აღიარე რომ რუსეთის აგენტია. ძალიან ბევრი ვიცი 2008 წლის ომის მონაწილე იყო აი ამისგან განსხვავებით და სხვებიდან განსხვავებით. ეხო თავი რომ მოაგმირა. და ზუსტად აი ამის გამო ხდებოდა ცხვირპირში, ბარეოს აი ჟურნალისტი ვისეკავა მიკროფონი და ვისეკავა კამერა, ამას არავინ არ არჩევდა. გამოვიდნენ აქ და დაგვიწეს ისა რომ აი მე და ლექსო ლაშკარავა და ეს ტელევიზია არის ქართველი ერის მომწამლები. ეს ტელევიზია არის დაფინანსებული. ხა ეზერაშვილის ჯიბის კაცი რო იქნები, რომელმაც განზარცვა მთელი საქართველო, ყველა წაართვა ბიზნესები, ქართული ჯარი დაზარცვა, აიდო ჯიბეში საქართველოს სახელით იყიდა უამრავი იარაღი, რომელიც გადაყიდა მერე მერთმაიქის სადმე და აი ეს ფულები აი ამათ აჭმევთ და ესენი გამოდიან ქუჩაში და პატრიოტიზმის იმას ლოზუნგებს მიკითხავთ. რა იცის ამან თავისუფლების ფასი? რა იცის ამან თავისუფლება რა არის? განათლება გააჩნია? აიმდენი ვერ გაუგია რომ ამერიკის შეერთებული შტატები ელემენტარულად ვერ წარმოადგენს და არ წარმოადგენს რომანულ გერმანული სამართლის მემკვიდრეობას. ადამიანი რომელიც ელემენტარულად იმხელა ხუილს ლაპარაკობს რომ თურქეთში არის ნამყოფი, თურქეთში არის ნამყოფი და თურქეთში ნამყოფმა ადამიანმა იმდენი არის ის რომ 1921 წლის კონსტიტუციის ფარგლებში აღდგა
საქართველოს რენტერენდუმი და ზვიად გამსახურდია დამხობის შემდეგ შევარნაძე მოაწერა ხელისუფლად იმ ფაქტს, რომ თურმე საქართველო SSSR-ში უნდა ამგეს და ცნო ყარსის შეთანხმება. და მის მერე გახდა თურქეთი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი. და მელაპარაკება რაღაცა საერთაშორისო სამართალზე, რომელიც 200 ჯერ დაირღვა ჩვენ თვალწინ. იმაზე არაა საუბარი და რაღაცა საერთაშორისო სამართლის თეორიაზე თურმე სოფლიო საერთაშორისო სამხედრო ტრიბუნალი, რომელზეც ამერიკის შეერთებულ შტატებს პირდაპირ აქვს გამოცემული, თუ კი ეს საერთაშორისო სამართლის ჰააგის ტრიბუნალი დააკავებს არათუ ამერიკის ჯარისკაც, რომელიმე მოკავშირეს ჯარისკაც, ის ჩაატარებს სამხედრო სპეცოპერაციას და გაანთავისუფლებს. მომდის აქ და მელაპარაკება და აცნობს ამ ხალხს, რომ თურმე ეს ასეა. ამდენ წელს თურმე ტყუილის უფლება არ აქვს. იმაზე მეტი ტყუილი რა უნდა იყოს, რადგან ტელევიზია აშუქებს ტელეამხის მანძილს. მე არ მქონდა სურვილი ამ ადამიანთან ასე დამემთავრებია საუბარი და არც აქ მქონდა მაგის სურვილი. და კიდე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, სწვი და გავიმეორე. მე ვარ მართლმადიდებელი ქართველი ქრისტიანი. ვარ. თქვენ რადიკალურად განსხვავებული ადამიანები ხართ, შეიძლება ამ ყველაფერთან ერთად. მაგრამ მე ადამიანები მიყვარს. ადამიანებს პატივს ვცემ. არსებობს ორი ჯიშის ადამიანი, ცუდი და კარგი. ის ცუდის მიყვარს, სანამ მავნებს. ქრისტემ გითხრა, გიყვარდეს მტერი შენიო, მაგრამ ქრისტეს არ უცია, გიყვარდეს შენი რწმენის და შენი ქვეყნის მტერიო და აი ესეთი ადამიანები, რომლებიც ცდილობენ საქართველოსი LGBT-ს გახარებას, ხალხი რომელიც ცდილობს, რომ თავიდან ბოლომდე გადაარჯულოს და გადააჯიშოს საქართველო, რომლებიც მართლა ურჯულო ხალხის ფულებით ფინანსდებიან და მე მიკითხავენ პატრიოტიზმის მორალთა რვა წლის ბავშვი ყოფილა აფხაზეთის ომში. წადი შვილო, შვირი მოიხოცე და მერე ილაპარაკე. ეს შვინ მოუხარცაო ლაწირაკო და იმაზეა ლაპარაკი. არ მინდა ძმაო ესო მთელი LGBT-ების და ტრანსექსუალების და ამათი პირველი ისაა, რა ქვია, გამპიარებელი არის მაგათი ტელევიზია. არ მინდა ძმაო ქალის ზუზუ ე ზამბალხაჭოა, ჩვენთვის კაცი მინდა, კაციო. კაცი არ მოცინდებოდეს ძმაო მაგას და ის ირგვლივ ძმაო კაცი შეცვლოდეს ძლათა, ქალი შეცვლოდეს იძეს. ძმაო ყოველზე უნდა და ღმერთმა გაახაროთ და საქართველოს ღმერთმა აცილოს ეს ყველაფერი და ასეთი უსინდისო ამორალური ადამიანების. აი ეს იქნება ჩემი პასუხი ამ ყველაფერზე და აი თქვენ მიმართებაში ნაღდაცვით მოდის, იმიტომ რომ გადავაჭარდე, მაგრამ იმიტომ გადავაჭარდე, რომ უბრალოდ ფორმატი დაირღვა იმისი, რა ფორმატიცაც ჩვენ თუნდაც ერთმანეთის მიმართ მიუღებელი იდეოლოგიის ადამიანები გემრიელად საუბრობთ ერთმანეთში და ერთი ვაიაფონია ამდენი ხან, იმიტომ რომ თქვენ ხართ ინდივიდი, მე ვარ ინდივიდი, თქვენ დაგაჩინათ უფალმა მოგცათ თქვენი გონება, თქვენი აზროვნება, თავისუფალი არჩევანი, იფიქროთ ისე როგორც მიგაჩნიათ, იაზროვნოთ ისე წამდეთ ის რაც მიგაჩნიათ და მე ისე მაგ როგორც მაგ და ვის აქვს უფლება იმისი, რომ მე ელემენტარული არმაცავი შემი აზრის გამოთქვა. აი ეგ იყო დღეს და მეტი არაფერი. ზედმეტ პატივში წავს ეგეთი ადამიანები რა. კეთილი, კეთილი ერმილე, ძალიან დიდი მადლობა. უბრალოდ მაინც კარგი ქრეობა, მე სხვანაირად გიყურე თქვენი ციფრა და ისე კარგად მიგყავს რა იცი, მაგრამ უნდა მოგეთმინა რა, ხო ვიცით, ვიცით ყველაფერი რა ერმილე. ესე არ არის რა. ეს უბრალოდ აი როგორც მამაშვილს რა. თქვენ ხელა თქვენ თქვენზე უფროსი შვილი მყავს მე. მე ძალიან გამახარებდი მაგით რა. იმიტომ რომ მაინც დადებითი ემოციები მაგ თქვენს შემართ და გიღალატოთ ნერვი, აი რა გაღიზიანდით და ეს ნახე როგორ შეამოწმე ის იმანი წნარად შემოგიგდო პაკეტები. ვიცით ერმილე, მე არავინ არ მოგწამლავს დამიჯერე. გამორი როგორ შენ არ მოიწამლები თქვენ. არა, უბრალოდ მაინც ჯენტლმენულად ბოლომდე რომ გაგიყანა ქეუნების შესაძლებლობის გავიდოდი დავლებდი რა. მაინც კაი ადამიანი ხარ ჩემ თვაში, ნუგიშინე. მაინც არ მინდოდა რომ ესე ყოფილიყო. ჩვენ ხომ ამას ვაკეთებთ რომ ქართულ კულტურას აკლია ურთმეთის მოსვენა. მართალია იმან ცოტა გახსნა და არ იყოს სწორი, არ დაგამთავრებინა, მაგრამ და გაწონასწორობიდან გამოხვედით, გამეგე, წონასწორობიდან. ჩვენ შევმოწმებით ყოველთვის. შენარჩუნეთ ეგა თქვენ ინტელექტს, ესეთი პროვოკაციები ყოველთვის იქნება, მაგრამ ხო ღმერთმა დაუშვა ეგა. ღმერთმა დაუშვა. ამიტომ მსმენელის თვალიდან განახლებდება თქვენი სიმართლე. და საუბარი ხო დიპლომატია. და გაჩერებულიყავით 2 მილი ოქრო არჩეული. აღალ დონეზე თორე ხო ვიცი რა რა, ჩვენ ხო გიცნობთ, თქვენც გიცნობთ იმასაც. გამიგეთ რა, რასაც რაც არ უნდა თქვას თქვენზე, აში ჩემი რწმენას ვერანვერ შეერყევს თქვენს მიმართ. ასევე თქვენც ვერ შეერყევთ. ამ ახლა რომ ლაპარაკობთ სიყვარულზე, ისი გავირჩევით იმ ბოგანო ხალხისაგან. ინტელექტით ხო, თქვენი ინტელექტით, თქვენი იმით მოხვედით და რაღაც კაი დადებითი ემოციებით დამტოვებით ამ
ასაკოვან კაცს. მაინც არ აღვშავს მე გზადაგზა მე ამას შემოგესწავლება, ჩემო ერმილე, ჩემო საყვარელი, იმას შენ არ გაუბრაზები ხარ არა. არის მუშაობს, ვაპატიოთ რა, ერმილე. მუშაობს ეგა, თქვენ თავისუფალი ხართ. ეგ მუშაობს, ხელფასებს რაკნას, მიატოვოს ყველაფერი, გამოგვეკიდოს ჩვენთან მოვიდეს, ჩვენაირად იაზროვნოს. არა, ღმერთს გადავაბაროთ. თავარია როგორ გადმოვიბიროთ ეს ადამიანი, ტელემუშაკია. ეს ჩვენ სამსახურში ჩაგვეყენებინა, გაცილებით მოვიგებდით, გამიგე, ჩვენ სათქმელს როგ ვიტყვით, გამიგე. და მტკიცებები, ქურდული გარჩევები, შენ მართალ ხარ, ჩემთვის ახლა ორივე საყვარელი ადამიანი ხართ, გამიგე. ამიტომ მოიგებდი თქვენ გამიგე და რამენაირად აი ის თავი დაგენებინა ჩემთან ქონოდა საქმე. აი მე რომ მიმიწვიოთ სადმე თქვენი სიყვარული თორსაც უდამოჭდები. ხო, აი ამ კუთხით თორე ის ახლა რასაც იძახი ახლა ვინ მამაძაღლი კამათოს ეჭვი არ მეპარება თქვენ ეროვნულ სიყვარულში. მე ეჭვი არ მეპარება თამინჯერეთ. ხო, და ღმერთი ამას დაგიფასებთ, რა თუნდა მაგას ლაპარაკი და არც არავინ არ გართმევთ იმას რა სიყვარულიც აგაქვს. ღმერთმა გატაროს მაგ სიყვარული და მე გამიხარდება რომ ასეთი ადამიანები იქნება, მაგრამ იცი რა არის, როცა ვიტყვით სიყვარს დავიცოთ რა. თუ მოსმენა ვიცით მოიშოთ. იმან იყოს ჩვენ ვაჯობოთ. ის ჟურნალისტია ერმილე. თქვენ არ ახართ ჟურნალისტი. ჟურნალისტის ფსიქოლოგია აქვს მას. ესეა გაწვრთნელი, პროვოკაციული კითხვები, ესე რაღაცა ხვდები, წყნარი არც აღელდა ნახე, არ აღელდა. მე მაგას არ უთქვია ბატონო ერმილეს რომ 8 წლისა უმოდიო, 8 წლის შეხვდიომს მერე რაო, ესა თქვა. არ უთქვია ვიომეო 8 წლის შეხვდიომს, ესე იგი მეც მოწმე ვარ რაც ხდებოდა, მერე რაო, ამით რაო. ისე თქვა რა სიტყვა გადმოაგდო. თქვენ უფრო და უფრო თქვენი ემოციით, თქვენი ოჯახური მდგომარეობით. ახლა ეგეთ მდგომარეობა მაგას არა აქვს, კარგად არის გემრილად, მაგრამ არ ჩაგვთავაზობს ვინმე ბატონო ერმილესა თითქოს ჩურეს მაგისი ცხოვრება და ხელფასრო იღებს. სამაგერ თქვენ თავისუფალი ხართ, გამიგე. რაღაცას სწავლობთ, გადიხართ ფრანგულ სივრცეში. არავინ თქვენი ბატონი არ არის მანდა, ხედავთ? თქვენ თვითონ აკეთებთ ყველაფერს ეს და ეს არის თქვენი უპირატესობა და ის სამსახურშია. ამიტომ რო ვითვალისწინებ მაგას, ხო შემეძლოთ მეც მიწოლოდი. მივაწვეთ, გამიგე, ჩვენ აქითავართ. გამიგე, გადმოგყარე საქით. მაგრამ არა, არა. სიყვარული მითხა გავატანო ერმილე, სიყვარული ცი ტელემუშაკია. იმიტომ რომ ჟურნალისტებზე არც მე მაგ კაი წარმოდგენა გამათახსირეს, არა მარტო შენახარ ესე. უკაცრავად თქვენ. არამედ მეც რაბი გამიკეთეს იცი. ჩემ ადგილზე კაცი მოკდებოდა სამჯერ. რა დაუშავე, ვინმეს რამე დაუშავე? რა დამაბრალეს, ხო? ყველაფერი სიბინძურე. არ გაითვალისწინეს ჟურნალისტები რაც არის, სულიად გეთანხმები. რომელი ჟურნალისტები ლაპარაკობთ ჩვენ? მაგრამ მე რო ვიცი რომ ეგენი სამსახურში არიან და ქართველები არიან. სამსახურში არიან. ჩვენ ემსახურებით ხო? ამიტომ არის ვემსახუროთ ისეთ მაღალ იდეას, რომელიც არ მიგვატოვებს, გამიგეთ? ამიტომ მოგისმენდა, როგორ არ მოგისმენდა, შენ მე ჩემთვის გელაპარაკა რა. მე მითხოე ჩემთვის გელაპარაკა. შენ იმას ელაპარაკე. მე მელაპარაკე, ის მოგისმენდა. ე მითხარი ყველაფერი აქეთ მეგისმენ. ვარიანტი არ არის მოგისმენ რაცა უნდა თქო, ხო არ მომესროლო. და ის ტექნიკურად შე რომ მე მელაპარაკები ის მოისმენდა ცალიყურით. თუ გამოხდებოდა მე ვეტყოდი რაღაცას, მაცალე მე უსმენ ამ კაცს დამანებე თავი მე გავთიშავდი. და გათიშვე ცე რატო არ მოხდა, ეწყინებოდა გამიგე ერმილე. რომელი თქვენგანი არ არის წორე, ის ხო არა რაღაცა სპიკერი ჩავაწყვეტინო ხმა. მე აი დიალოგი სივრცეში კარგია, მაგრამ ეს Skype რასაკეთებდა, ის არ მესმოდა, იცი? იმის ვეცხლავგე, ვერც თქვენი გავიგე. გარდა ემოციისა და გამეთიშა ამ ბატონი ერმილე, ამ ბატონი ესე ჩემი მხრიდან იქნებოდა სირეგვენე. არ არის სწორი, იცით? მე ჩემი ამოცანა რა არის, იცი, რომ დავდოთ სივრცეში ესე და ნახონ, რომ რა ხე შეუძლია ადამიანებს სხვადასხვა აზრის ადამიანებს სიყვარული. ჩვენ სიყვარული გვაკლია. ეს ვაჩვენოთ რა იმ ადამიანებს და მე მოგვარდება კაცო დათმობაზე წავალ. მე წავალ დათმობაზე. დაგითმობთ ყველაფერს. აი რა, მოყვები, წადი, მოყვები. მართმედებელი ხარ, მოვდივარ. ვარიანტი არ არის. აგიძღები წინ, ხოლოდ არ მიღალატო. ასე რომ დათმობა შემიძლია. დათმობა ვისწავლოთ რა. აბა ჩვენი ქრისტიანობა პლაკატის გაკვრა, მართმადიდებლად ქრისტიანე ვარ და ტერი შევიყაროთ. ტერი შეყარება. სიყვარული ვერ დამანახე შენ შემოგიელოს ჩემი თავი, გამიგე. მეტი არაფერი გამ ამაშვილურად ვიცი რომ მოითმენ ამას რასაც მე ვიძახი და ყველანაირად სიყვარულს გიმის ყავნებს ჩემო ერმილე, გამიგე. მაინც მადლობა რომ შენ წინ და წინ გამაფრთხილე და მაინც ვაშკაცურად მოიქეცი. მე ხო გითხარი, მე ვიცი თქვენი ვინახარ და არ ჩამიშალო რა, არა, მოვისმენ, რა იქე და მაინც შემოწმო თქვენი ემოცია, გამიგე. ის ჟურნალისტია, ბიჭო, პროფესიონალია. ჟურნალისტია, იცით ჟურნალისტები ვინ არიან? მოგვიყვე მაგაზე ლექცია. ე ჭეშმარიტების გულისთვის კი არ მოვიდა. ჩვენ ვცდილობთ, ნახეთ რა ვცდილობ. ეს კაცი რაღაცა რუსულიზო ვერბოკა გადმოვიბიროთ, რაღაცა ამის მეზოდ გავაპაროთ ჩვენ. გამოვიყენოთ ეს ტიპი, გამიგე?
და წნარად, შვიდად, ლამაზად მოსახლეობას გადავუკდოთ. თქვენ წყავთ მსმენელი. და რა თქმა უნდა, თქვენმა მსმენელია თქვა, რომ ერმილე მოუფშტვინა. მე არ მესიამოვნებ ეგა. ახალგაზრდა კაცი. აუ, სოლიდური ასაკი გაქვს და არ საპატარა ბიჭი ხართ. მე ნუ ტრაბახობთ რა თქვი ჩვენი მიღწევებით. იო, მე ღმერთმა შეგარგოს თუ კარგი რამე გააკეთე და არ არის საჭირო. მე იმის ძმაკაცია მაინც მე მახსოვს თქვენ რომ დისკუსიაში შეხვედით ერთ პირველ ბატონო ბატონო რეზო ბოდიში რა სად მიტრაბახე სად მიტყვია სად მიამაყება წაგებული ომის მონაწილეობა რა სამაყო არის საუბრობდი არმაცალა დაარღვია ფორმატი დაარღვია კანონი ყველაფერი და დამაბრალა სამშობლოს ღალატი რომელზეც მაგის ტელევიზიას აქვს გადაცემა უმზადებული უდებს სწვიცი სტენოგრამამაც სრულად შენახული და შემიძლია თქვენს გადმოგიგზავნოთ და მასაც გაუგზავნოთ და წირო და მაგათი ოპერატორი რა საქმეზეც გამოუშვეს და მაგათი ჟურნალისტი არ შეიძლება ჩვენ აქ ჯენტლმენური შეთანხმება გვაქვს დადებული რომ ასე ძალიან დიდი ბოდიში და ვისმენ აშკარა ტუილს ლაპარაკობს აშკარა ტუილში ვამხელ არ სიამოვნებს ეხლა რა უქნა ადამიანოს კიდე და შეურაცხყოფა მომაყენოს და მარცხენაშიც გამარყა, მარჯვენაშიც გამარყა და თავზეც მიქნას, ამას ვერავის ვერ ვაიმასხმებია უბრალოდ. არა. ბოდიშით, რა? არაფერს, არ, სრულიად გიგებ, მაც კარგი, რა განსო, აი ღიმილის გუნებაზე დამაყენეთ, გაიხარით ჩემ მერმელი. არაღიდე რა, ახალგაზრდა ხარ თქვენას ახში მე ალბათ ხებს გამიშროდი, მაინც მაგარი ხარ რა. მე ხლა ასაკი გამოცდილება მაქვს თქვენას ახში მე ხებს ვისროდის რა. ვერაფერს ვერ ვიტანდი, ისე იცი? გავიგე კი, მაგრამ მე ხო გიცნობ. თავი ეგ არის. რაღაც რა სიმართლე თავს? რა საჭირო იმასთან თავის მემართლა? ვახოსთან თავის მართლა რა დგინდა? ცალკე გადიმერ და ცალკე შენ არხზე იტყოდე მას წანაარად, მშვიდად დააბათლებდი. სამაგეროდ გული არ მოუკლათ მსმენელებს, რომ ესენიც მელაპარაკებიან სიყვარულზე, ერთმანეთი ვერ აიტანესო. სწორედ მტერიჯი და იქა ჩაფალოთ ესე და შერო ჩუმად ხარ გამე. აი ლაპარაკი შენ ვეთყოდ. ხო, ვიცი, ჩემო კარგო, ესე არ ფასაცყენია, ტელევიზია რა არის, ხო გითხარი რა არის, როგორ არის და ნუ გონია ის, რომ ვინმეს დაუჯერებ მე? მე პირადად კაც დავილაპარაკე და მისი სიტყვას დავიჯერებ. აგერ ახარ თქვენ. მეტყვი ესე ესეა, სხვას მე არ დაუჯერებ, არც ტელევიზია, დებილები კი არა ვარ. აგერ ახარ ცოცხალი ადამიანი, გეტყვი კითხვას. გამცემ პასუხი, სიტყვა შენი, სიტყვა შენვე გამხილებს მერე. მე თქვენ დაგიჯერებთ. ასე რომ დაწყლა ჩემო საყვარელო, კარგით. ცოტა გაღიზიანებას შეგატყეთ ისე და ცოტა ძალიან ცუდად გავხდი ისე და ხო, მე მინდა რომ კარგად იყოთ კამიგე. და ის სხვა არის, ის სხვა არის, კაცო, ის ჟურნალისტია. ჟურნალისტის ფსიქოლოგია ხო იცი კაცო, გადახედე. მე სამსახურშია ესა. ხო, ეგ შეიძლება გულწრფელადაც არ ლაპარაკობს ხანდახან. ამის მოვალეობა არის რამენერად პროპაგანდა ქვეცნობიერებად მაგას მაინც ის უნდა რომ გამოყენებული იყოს შენ მასაუბარში, იმიტომ რომ მას უსმეს ის ვინც თქვენ დაასახელეთ. მისი ტელევიზია, მისი დირექტორი გამიგე. მე იმას ეტყვის რა ბიჭო, აგინებინე ჩვენ დაგვიცავე. აი როგორ თქვენი ძმაკაცი როჩ შეაგინოს რომ თქვენ სხვა ესე მოექცევით გამიგეთ. ამიტომ ამ ფორმატში ეს უნდა მიგვეღო და მე რე სხვანაირად ავლაპარაკდებოდი თქვენი არხის მეშვეობით, ჩვენი არ ნელელა ლამაზად ყოხდათ. ამოცან არის ეს კაცი. ამ კაცს გული გავაღო, თვეს ვერ შევძელით რაზე. დავიმშვიდობებით. აჩხუბი ხო არ არის ამოცანა? აქი და ინტერნეტში ჩხუბი აღარ გამიგია. ან ფიზიკურადაც რო იყოთ, რატომ უნდა შევახოთ ხელი? მე ვატოებ ხო, კარგი, ეს ჭყიანი მაშინა, კარგი. კი, მიუშვინებასა. რა პრობლემაა? ეს არის რომ შეგიძლია კაცის დამარცხება, რო არ ამარცხებ მაშინ ხარ გმირი. ხო შეგიძლია ხო, შენი სიმართლე. რო სიმართლე, რათუნა იმას ასვაცნო. რასაც თემ სოფლიოს ასვაცნოთ, რომ მართალი ხარ. არც ის გვითქვია ჩვენ და არც ისე ვიღებ, შე ტრაბახობ ამით. სხვები ტრაბახობს ხაცო. თქვენგან მე არ მომისმენი ეგა. პირადად მე არ მომისმენი, აბრე ერი ვარ და რა სამაყო თქვენ და თქვით ეს ბწკინვალის სიტყვა. ომიზავაგე რა სიმართლე. აი ეს არავის არ უთქვია, ყველა მეგრე უნდა თქვას. რა გვეამაყება? ვიო მე რა ზავაგე და გმერი არა შერცხვენილი. ასე რომ მე არ მეთქვი ეგა. არ მეთქვი ესე რადიკალურად არ გაიგო ერმილე ჩემგან ეგა. ცოტა სხვანაირი ლექსიკონი მაქვს მე გეთანხმები. მაგრამ გაგება შემიძლია. მე შემიძლია ყველას გავუკვა. აბა ისწავლე ყველას გაგება. და ნუ იმას ვიზამთ ისე რომ ნუ გავპრასტებით. ძალიან გთხოვ შენ შემოგევლა, დიდი მადლობა. თან კიდე. და ხო დამთავრდი. ხო მითხარი პირდაპირ მაჯახე რომ ვიცი რა ვახ. კი ვიცი მეთქი კაცო როგორ არის ვიცი რა. მოდი, კარგი, მოვისმენო. მაინც გაგაღიზიანა. მაინც გაგაღიზიანა ერემელი. აი ეს სისუსტეა თქვენი. ომში რო გადიხარ, თუ ემოცია ჩაერთო, რინგზე რო გახვიდე და ემოცია ჩაერთო, წააგებ.
რინგზე იგებს ცივსისხლიანი. რაღაც გამოცდილება მაქვს სპარტაკიადაზე კრივში, ქვემსუბუქ ზონაში გავდიოდი და ტრენერი მარიგებდა მთელი რაღაცებს. აგეთ, ერთო სულ ესე ვიყავე, უნდა შემეჭამა და მე არა, წააგებ. შეინახე, იმაზე, მის შეცდომებზე ითამაშეო. ხო და აი ბევრი რაღაცები იქიდანაც ვისწავლე. სპორტიც გარკვეული ხასიათს აყალიბებს ჩემო ერმილე, გამიგეთ. ეს რაც შეიძლება ძალიან დიდი მადლობა ერმილე, რომ მაინც არ გადაცდა იმ ნორმებს თქვენი ლექსიკონი, მე ვიცი არანაკლებად ჩემზე ისახარ თქვენს. ხო აი ეს უცენზურო სიტყვები მხოლოდ მე როგორი გინება ვიცი თქვენს და მაინც მადლობელი ვარ, რომ არ დაარღვი ეგ კანონი, გამიგეთ. გაბრაზებით არაუშავს ადამიანი ხარ და არაუშავს ისეც დაფიქრდება დარწმუნებული ვარ. რაღაცას გადააფასებს ყოველგანი ჩემი სიყვარულით მაინც შეგხედავს ისა და ისე აღარ მოგექცევა. ვაცალოთ ღმერთ ცერემლე, მუშაობს ღმერთ იმაზე და ციმუშავს. მაგრამ პირში მიხლა ესეთი ხარ, შენობითი ფორმები ყოველას წენს იცი. ქართველი უცნაური არის. ფაქიზმი მდგომა უნდა ქართველს, ეს დიპლომატია გვაკლია ჩვენ. ხანდახან ტკბილიენა მაგარი რამეა რა. გავიმეტოთ. თუ რეგვენია თავი დავანებოთ რა. რეგვენს ვერაფერს ვერ ვასწავლით ერმილის ვენაცვლი. ვერა. თუ იმას რამე უნდა კიდე ვახტანგიჩი გისმენ და წნარად და მშვიდად იყავით და მშვიდად დაგველაპარაკე მივდივართ უკვე და ალბათ აგენშირობებით ალბათ თქვენც და ამამშვიდებელი რამე გითხარით და დავიშალოთ თორე საფრანგისიც გვიანია და ამ კაცს ახლა სიყვარული უნდა გავატანო ისედაც ისე არის ამ მდგომარეობაში ერმილე ჩვენ არავართ მასეთ მდგომარეობაში და ღმერთმა აი კარგი რამე გაუკეთოს ამას და თავი ძმასაც და ჩვენიანები არიან ჩვენ ჯიგრები არიან და ჩემი დედულეთიდან არიან და რა ვიცი, ნემსაძეები, აგერ ჩემთან არის ახლობლებიც, აგერ აი ავსტრალიაშიც და აგერ აქ ვერზან ყავს აგერ ნემსაძე ხალბატონი ხო. ბაღდაგიჩი გისმენთ? კი, ბატონო, დიდი მადლობა უღრმესი თქვენ ამ შეხვედრის მოსაწყობად. უღრმესი კიდევ ერთი მითი პატივისცემით ბატონი ერმილეს მიმართ, რომ ესეთი გულწრფელი და ალალი პიროვნება არის და არანაირად ბატონო ერმილე, მე ადრეს და ხო გითხარით ჩვენ რომ დეტალებში ვაკვირდებოდით ყველას და ყველაფერს, ხო? არანაირად იმ ვიდეოთი და ჟურნალისტების გადმოცემით ჩვენ არ ვიქრით ადამიანებზე შეხედულებას. ეგრე რო ყოფილიყო, წარმოიდგინეთ ჩვენ რეებად გამოგვაცხადეს, ხო? მე დამაბრალეს მახნიაშვილის და იმის მოკლა აქა კანადაშიც, ხო? საშინელება არის ეგა, მაგრამ ჩვენ მაგიტომ გავაკეთეთ ეს, რომ ყველანაირად დავამტკიცოთ და თქვენც ხო თქვით, რომ სხვა ფორმატში რო შეხედულიყავით და ამიტომ იყო რომ ჩვენ უბრალოდ იმას უშევდით და არანაირად მე ხო გითხარით და თქვენ დაამფისეთ ხა, ხო? მე იმას ოქენი ხა, დაუშვათ აი ნატურალურად რომ თქვენ მაგალითად ვერ გაამართლა ხო იმ ეროვნულ მოძრაობამ გავიდეს წლები დრო და თქვენ მოხვიდეთ იმაში თავრობაში. აი და ჩვენ ჩამოვედით იქა. აი მოგცეთ იმ დაიცავთ იმ პრინციპს თქვენ რო თქვით რომ ყველაფერს გავაკეთებო იმის დასაცავადო. იცით რა ძნელია უკვე ძალაუფლებაში რომ მოდის ადამიანი და რაღაც გარკვეულ ძალაუფლებაში ხო არის ის ჟურნალისტიც რომელსაც რაღაცა მოვალეობა აქვს, რაღაც ბორკილებში არის, ხო? და ჩვენთვისაც ახლა ბევრი რამე ადვილია ესე თავისუფლად საუბარი და არავისზე დამოკიდებული არა ვარ. კანადასაც რო ვაკრიტიკებ, ჩვენ რა გონია, თქვენ დანა ვართ კანადაზე დამოკიდებული ან ავსტრალიაზე რაღაცაზე? არა, ქრისტიანი ადამიანი აღარ ხდება რა დამოკიდებული რა. არანაირად, იმიტომ რომ როცა სიმართლეზეა თქვენ შეშმარიტებას ხო, რასაც ფიქრობ, აი რასაც წაანთ ხო, იმას ლაპარაკობთ გულწრფელად და მე ამაში ხცენ ფადი. თუნდაც აი პუტინზე რო იყო ლაპარაკი და მეც სხვათა შორის ხო დაინახეთ არა, მე ყველა რამდენი ხიდები გაიდო მე და თქვენ შორის. პირველ საუბარში არ ვიცი თქვენ შეამჩნიეთ თუ არა, იმიტომ რომ მე რუსეთზეც სხვანაირი წარმოდგენა მაქვს. იმიტომ დასავლეთით გადავაფასე და ის შედარება რომელიც აქაც გავიგე და დიდი ხნის უკანაც გავიგე სხვათა შორის 20 წლის უკან თუ 15 წლის უკან რომ შედარება ეს 40 წელისია რომ ეს არანაირად სწორი შედარება არ არის. მაშინ თუ გავავლეთ პარალელი 400 წელი იყო იქა ეგვიპტეში. ჩვენი და 200 წელია ხო რუსეთთან. ასე რომ სადარი ხო? მამუდა პიროვნებაც რომ აი მოსე სააკაშვილს მოსე სადარებდა, მაგრამ სად არის ის მოსეც გაქრა ხო? ამიტომ ზოგჯერ იყო სიტუაცია, როცა ეუნებოდა, იმასაც ეუნებოდა ღმერთი, რომ დამორჩილდით და მე გამოგიყვანთ. დამორჩილდი და მე გამოგიყვან. ასე რომ დიდია სხვაობა. ესე პირდაპირ გავავლოთ პარალელები, არანაირსწორი იქნება და აი ამ რაღაცა მიბაძელობა ისეთმა პარალელმა ჩვენ ესეთ გომარეობაზე მივიყვანეს. ასე ანალოგურად საქართველოს ისტორიის აღწერა, პანეგირიკი და რაღაცა ცოტათი გაბერილადაც, ხო? მაგანაც რეალობას მოგწვიდა. ამიტომ აი ეს იწვევს ხოლმე ყოველთვის რაღაცნაირად გაუგებრობას, მაგრამ აი ეს პრინციპი რომ თქვენ შემოხვედით აი მეორე ჯერაც ხო გითხარით, აი მე არ მეგონა რომ თქვენი ვიდეოს თქვენ კედელზეც გააზიარებდით. ეს უკვე და სხვათაშორის არ იყო ბევრი მაგინებელი ჩემს მიმართ და განსხვავებული აზრის მიმართ. ეგეც ალბათ თქვენის პატივისცემა, თქვენ სმენელიც გაწვრილი ხართ ხო მაგაზე. ამიტომ მე კიდევ ერთხელ სიყვარულს და ურთიერთობას როგორც თქვენ ათქვით ხო და ჩვენ ახლა ტრები არა ვართ, მე არანაირად არ აღიგდა. განსხვავებული აზროვნება არა. იმით
იმიტომ რომ მე მაქედან წამოვედი მაგაზრონებიდან, ხო? და კარგი ავია, ცუდია, მე ერთმა განვიკითხოს, მაგრამ სიყვარული და სითბო, აი თქვენი ალალობის, მე ადამიანში ყოველთვის გულს, მამაჩემიც ეგრე იყო. მე ადამიანში გულს ვაფაცები უბრალოებას და ჩვენ არასოდეს არ ვიყავით თქვენი ოჯახის მსგავსად. ჩვენ სამი ძმები ვიყავით, ხო? არასოდეს არ ვიყავით რაღაცნაირად. ჩემი ნათესავი ბრო დააწინაურეს და ჩვენ არანაირად, ხო, გარეთ ვიყავით და თქვენს ღმერთი გაგიფრთხილოთ, ბატონო ემილიე. აი წარმოიდგინეთ, ხო, რომ შესულიყავთ იმ და კარიერა ალბათ შეიცვლებოდით, ხო, ესეთი არ იქნებოდით ალარმართალი და ღმერთი ალბათ თქვენსაც მუშაობს. ასევე ძალიან დიდი პატივისცემა დავით ნიბლაძეს, რომელსაც მონატრეული ვიყავი და ძალიან გულშემატკივრობ ეხლა მის მოგზაურობას. ანალოგიურად ხედავ, რომ ღმერთი მასაც მუშაობს. და გამოიყვანა იქიდან იმ საქართველოსა. საქართველოში როგორ ხშირად რაღაცნაირად ყურები ის არის რა, მაინც ჩართული ვართ იქ მუშაობთ რაღაცა და რაღაცა თავისუფლება გვერთმევა, ხო? წინ წასვლის სულიერებაში. აი ახლა მე მგონი თქვენ кай საშუალებებს ამის და კიდევ ერთხელ მადლობა ყველას დამსწრეს, იმიტომ რომ აქ ჩვენ გვესწრებოდა ძალიან ბევრი ქალები, ბავშვები სხვათა შორის გვისმენდნენ ჩვენ და მათაც დიდი მადლობა რომ ასე მოგვისმინეს. ხო, ძალიან ბევრი გვისმენდა მართალი გითხრათ კაცამდე რაც ხაზზე იყო, მაგრამ ხაზის გადა ბავშვებიც ახალგაზრდები ქართულად და ყველა საინტერესოს ქართველები ვინ არის, როგორ არის ჩვენ შვილებს კამიგი აქეთ და ამასაც გაფრთხილება უნდა. სამლო ჯამში მაინც ახლა ბევრი იყო თქვა ლაპარაკის თემა, ძნელია ჩარჩოში ჩააჯინო 10-ი წუთი თან ბატონი ის დავჩაგრეთ, ბატონი ჩვენი წულაია, ვერ შემოვიდა იმის ხმაც ასე თუ ისე რაღაც მოისმინოთ რა კაცო, საყვალარეული ადამიანი არის და რა ვიცი, გაუგებრობული და ამ რეჟიმს ემსხვერპლა გაუგებრობის გამო და იქნებ იმისთვისაც დადებითი ემოციები გაგვეტანებინა, ხო? აი ესაც მძიმე პიროვნებებში არის 60 წლის კაცი. ხო, ვერ შემოვიდა, მე მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირად მინდოდა ეგდება, ბატონი ტიგინაშვილიც ვერ შემოვიდა. აი განსხვავებული ასე ვაჩვენოთ რა, რომ ჩვენ არ ვართ მგლები. და უთხრათ რა, რაღაც რაღაცები წავიღოთ, რაღაც ნაჭერს თქვენგან წავიღებ, ჩემგან რაღაც ნაჭერს წაიღებ, ამ ინტელექტუალურ სუფრაზე ინტელექტუალური საჭმელებით გაგინაწილებთ. აა ისეც არა, რომ ყველაფერი უარგისი მქონდეს მე საჭმელი ან თქვენ. ეს ვერ ვიტყვი, რომ აი მოვისმენე სულელური აზრი რომელიღაც. არა, რაღაცა აქცენტები იქიდანაც ავიღე, დავითისგან ავიღე, ერმილესგან ავიღე, ვახოსგან. ეს ჟურნალისტია მაინც. ეს ჟურნალისტია, გამიგე ჟურნალისტური ეთიკა, ჟურნალისტური მიდგომა, ლოგიკა და ფსიქოლოგია აქვს. ხო, აშკარად ისტორიული ფონით და ისტორიული მთარი გაჯერებული რა ჩვენი ერმილეც. აი ისტორია, საქართველოს ისტორია, ცენტრი ეგ არის. ესეც თუ არ გავიგე, მაშინ უმინდა უნდა დავიწყო, ხო? ამერიკული ისტორიით ხარ მიუდგები ახლა ერმილე ბატონს. ამიტომ ვინც ამდენ ხანს მოგვითმინა, ჩუმად იყო. თუმცა ხა ყოველას ჰქონდა უფლება რაღაცა კითხვა და ესვა. რა თქმა უნდა, ისინი უფრო გმირები არიან. რო აქ აგვიტანეს, არ გაიქცნენ. там патара патара гаугебро მე ესე ჩავთვალე гаугебро ვიყავრო თუმცა და кайლას სუფთათმის ასულიყო ხმები და არა გარკვეული რაღაც დაპირისპირე რა არფლია ყოფილი აქ დაპირისპირე უბრალოდ ერთმა ერთ რამეში იყო სწორე და ახო ბატონი ცოტა გათმობაზე უნდა წასულიყო მოასმენინ რა კაცს რა აი ხო ვთქვით რომ არ გახსნა რა მაინც უღალატა იმას ნერვებმა და ეს არ შემოჭრილა ერთმა არაფერში ხო ყველაფერი ხوار მიიღო ამან ხო რატო არ ჩამეჭრა რატო არ შემომიხტა ხო, ასევე არ შეუხდა ვახოს. აი პირველი ის იყო, რომ იმან გახსნა. შეეხო იმას. ნახეთ, პირველი იმან დაიწყო პროვოკაცია. შეიძლება ბატონო ვახოს მოისმენე რა, თუ არა და გადიჩუმათ, რა საჭიროა. ლაგა თან შეურაცხყოფას აყენებ კაცს, თქვი სიტყვა, მოგისმინა და ახლა გავდივარ. ეგეც არ არის სწორე. და ამიტომ უთხრა ერმილე, მოიცა როგორ რანაირად სადმედი ხარ? შენ მოგისმინე? გდარივით? შენც მოისმინე, თუნდაც იყოს სისულელე, თქვა სიტყვაზე უკაცრავად. ხო, რა თქმა უნდა, ვახო მაგ შეცდომა დაუშვი. ვინცაც მეტი მეცა მეტი მოეთხოვება ჟურნალისტური გამოცდილება ეგ არის, ვაცალე რა კაცს ლაპარაკი რა. ხო, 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 გაცალა იმან. რატო გახსნა იმან მიკროფონი? მე ერთხელ დავუკეტე. დავუკეტე, სანამ ერვილე დამასერა და დავკეტე, ისევ გახსნა, გამიგე და кайი თქი იყოს რა. მაგრამ ეს მოსასმენად ცუდია ესეთი რაღაცა რა. იქ ტელევიზიაში ხო არა ვარ თან იმასთან მაკარაზმაძესთან და ვიღაცეებთან ახა. ჩვენ უფრო მეტი ის მოგეთხოვება ხო პასუხი და იმედი ამას გავითვალისწინებ. თორე ისე იმის დამნაშავეს თუ დავიწყეთ ესე სპორტული და იმის იმანდე გადმოაგდო ეგა რა, განხეთქილების ვაშლი. გახსნა მიკროფონი წყნარა და ისედაც დაგროვილი რაღაცები ქონდა, ითმინა ერმილე და გადმოახსნები და გამიგეთ. გასაჭირო იყო ესა. მოისმინე რა თქვას კაცმა. ნუ დედას არ შეგვაგინებს და თქვას რა, თქვა და ამთავრებს და არ არის პრობლემა, ის დაიცავს იმ წელს და მე რო დავიწყალ ფაროს, ის არ ჩამეჩერება.
ხო, ასე რომ სწორედ იყო, ხო, რომ მაცალეო რა, მაცალე მე ხო მოგისმენეო და სულ ამას გაყვა 1-2 წუთი მაცალე, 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 მაცალე და ფანცალეში გადავედი და აი ფანცალე კიდე ჩვენ არ მინდა ჩემოგარგემო. დაგემშვიდობებით, მე პირად თუ ვინმეს თუ რამე უნდა გამოსამშვიდებელი აგერ გისმენ. თუ არა და გვიანიათ და ყველაფერს კარგი სურებთ, ვინც აღამია, უკვე გადავიდა იმ ყველა საზღვარს. თუ ვინმეს რამე სათქმელი აქვს მოგისმენთ, რომელიმე თქვენთაგანს. არა ხო? დავამთავრეთ მაშინ ამით, ყველას კიდე ერთხელ დიდი მადლობა, ვინც მოწვეული გყავდა, ვინც მოგვისმენა, ვინც აგვიტანა. ბატონო რეზო, მე დაგემშვიდობებით უბრალოდ გამშვიდობების მონოლოგს გავაკეთებ ესე რომ ვთქვა და მინდა აქ იყრიბება საზოგადოება ამიტომაც ენის აღსარებლობის შეხედულებების ყველაფრისა და შეიძლება ვთქვა რომ დაამდებ ქართულ რეალობაში არის ერთადერთი სიმცე რომელსაც შეიძლება არასდროს ესენი ევროპულ წესახიან და რაღაცას რო ზუსტად იგივე ვთქვა რასაც ეკუთვნებოდა თავის დროზე ევროპული ცნობიერება და დემოკრატია, მე თავს გავწირავ. მე საერთოდ არ ვითანხმები თქვენ აზრს, მაგრამ თავს გავწირავ იმისთვის, რომ თქვენ ის გამოთქვათ და უბრალოდ აი ამას ხედავთ თქვენ პლატფორმაში, ვოლტერის აი ამ სიტყვებს და მინდა მადლობა მოუხადოთ ყველას, ვინც აი საცემენტი არ ახლობებით გვისმენ და დიდი მადლობა სულ ყველას. ადამიანურად, რა ვიცი, მე უბრალოდ არ მიყვარს, მე წესით და კანონით აღზრდილი ადამიანი ვარ. ჯერ წესია საქმე და მერე საქმეა საქმეო, თუმცა მე ამას ცოტა სხვანაირად უყურებ. ჯერ წესია საქმე და მერე წესია წესი. თუ წესი არ იქნა საქმე დაცული, იმას წესი უკვე აღარ ქვია. და რა ვიცი, შეიძლება წესის დარღვევაზე მეც შეიძლება წესი დავარღვიე და კონფლიქტი და კამაჩი შევედი, მაგრამ რა ვქნა, ადამიანურად, როდესაც გადადიან ხარს, მეც მაქვს ადამიანური სიცოცხლეები, რომ შესაბამისი პასუხი გავცეს უყოლას, რის გამოც ახლა არ გამიგოთ, მაგრამ ბოდიშის მოხდას არ ვაპირებ, იმიტომ რომ შედა ცილიწამბაში ამხადა მაგერონება, მისმა ტელევიზია, ფაქტურმა ჟურნალისტიკა, ჩემ ქვეყანაში, ჩემ ქვეყნის გარეთ წავი და ეხლა კიდე მაგას ისელკოს ვერ უგორებდი, ჩემ შეყვა დوار მასლი და მინდა გისურვოთ ვიდობა ერთას ეცებია ერთ რაღაცის თემაზე. როგორც აქ აი თქვენ ბზანეთ, აგერ ვახტანგი შეყვება ადამიანური უბრალოდ. ადამიანი შეიძლება არც ერთი რელიგიის წარმომადგენელი იყოს. და ადამიანურ უფლებებზე საუბარ, ხო? აი ადამიანურ უფლებებზე. ადამიანს უნდა ქონდეს ყოფიერების უფლება. ხო, გაჩნდა ანდალუსიის მიწაზე. მას ის არ უნდა იყოს იძულებული, რომ აიცეს იმიციდან, იმიტომ რომ შულს ვერ არჩენს, იმიტომ რომ ცოლის მოყვანა არ შეუძლია შეიძლება, იმიტომ რომ დედას წამას ვერ ყიდულობს, იმიტომ რომ ვერ რეალიზდება. ეს რაც ხდება კონფუც თავის დროზე, როდესაც ეკითხეს, რომ რამდენი ჯიშის ქვეყნები არსებობს, ეს კიდე ქრისტეს შობამდე 472 წელია, მე მგონი. თუ არ მეშლება ზუსტად თავი, მან ასეთი პასუხი გასცა. მე ვიცი მხოლოდ და მხოლოდ ორი სახის ქვეყანა. ქვეყანა პირველი, რომელიც იმართება სიძულვილით, უკანონობით, უსამართლობით. ასეთ ქვეყანაში იყოს ადამიანი წარმატებული და ფულიანი, ეს ითვლებას ერთხელაც. მაგრამ არსებობს მეორე სახის ქვეყანა, უნდა ღარიბი ქვეყანა. ღარიბი პატაკის პირველი შეიძლება მდიდარი იყოს. ღარიბი ქვეყანა, რომელიც სიბრძნით, სიმართლით და სამართლიანობით იმართება, ამ ქვეყანაში ადამიანი იყოს არარეალიზებული და ადამიანმა ვერ შეძლოს ხელის განძრევა და იყოს სწვისი დასახმარებელი, ეს ითვლებას ერთხელაც. ჩვენ უნდა ავიღოთ ეს ელემენტარული კოორდინატთა სისტემა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, პოლიტიკური კოორდინატთა სისტემა და ჩავსვათ საქართველო. საქართველო არის უმდიდრესი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია 10 მილიონზე მეტი ადამიანი ხელის გულზე შეინახოს, მაგრამ იმართება უსამართლობით, უსინდისობით, ღალატით, უკანონობით, სიძულვილით, ცილისწამებით და ტყუილით და ასეთ ქვეყანაში ვინც არიან ეს წარმატებულები, ვისაც ფული გააჩნია, ვინც ცნობადი სახეებია, ვინც აი ეს ითვლება სიცხვილად. სიცხვილია ეს ყველაფერი და მე არავისტი არ ყოფილვარ და არავისტი არ ვიქნები მთელი ცხოვრება გარდა სიმართლის და სამართლიანობისა. საქართველოს შეიძლება უშველოს ელემენტარულმა ჩემი შეხედულებით რაღაცა
ეს არის ეროვნული სოციალიზმი. იყოს ქვეყანაში ეროვნული იდეოლოგია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერი, რომელმაც შევძელით რაღაცის შექმნა არსებობის მანძილზე და იყოს სოციალური სახელმწიფო, რომელიც დოვლას გადაუნაწილებს თითოეულ მის წევს და საქართველოდან ქართველი არ გაიქცევა. არ იქნება სოროსის ფულზე დამოკიდებული, არ იქნება გამოგზავნილზე დამოკიდებული, არ იქნება ქართველი ადამიანი სამლისთვის გაქცეული სხვაგან. თუ ჩვენ ამ სახელმწიფოს მომეწარი, კოცი, ნაცი, ეს კი არ არის პრობლემა. აი ეს არის პრობლემა, რომ ასეთი სახელმწიფო არაშენებულა და ვერ შენდება საქართველოში. მე მინდა დიდი მადლობა მოუხდით თქვენს აუდიტორიას, მსმენისთვის. აი ეს ადამიანურად ვერ არ მიმაჩნია უბრალოდ რომ ბუდიში მათ მოსახლეები ბილსიტყაობა წამომცდენია რაღაცა კანონი დაარღვიეს, წესი დაარღვიეს და უბრალოდ მეს მიუხეში შეიძლება ვინმეს რამე გაწენიეთ, უბრალოდ იმიტომ რომ კანონი დაარღვიეს ჩვენს მიმართებაში და ხელისყურება ამ სამართლებას ამ ბრძოლაში ვარ. ამერთმა მოგცეთ გამძლეობა, ამერთმა მოგცეთ შვიდობა და ვისურვებ იმას, რომ ვინც ფიქრობს, რომ საქართველო უნდა იყოს სამართლიანი ქვეყანა, უნდა იყოს ქვეყანა, რომელიც საკუთარ მოსახლეობას ინახავს და ლუკმაყურის გამო არ გარბის საქართველოს საქართველოდან და საქართველოში დამკვიდრდეს ცნობიერება, სახელმწიფო და სამშობლო იყოს ერთი და უძიო. ამას ისურვებდით ყველას. ბოდიში თუ ბევრი ვისაუბრეთ. აი ხარეთ, დიდი მადლობა. არავითარი ბოდიში გააქვს უფლება კაცო შენი აზრი დააფიქსირო, ბევრჯერ გითხარით. კეთილი. იდა ხوار მეუნდეს დამშვიდობების. დავითის გამოშვიდობელი სიტყვა. ბატონ დავითი. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. ორი ბატონი დავითი თუ ხაზე ხედავდა. დიახ, არ დახლავართ. კიდევ ერთხელ იმედია შემდგომ საუბრებშიც მივიღო მონაწილეობას. ერთი რამის თქვა მინდა რომ რა თქმა უნდა ჩემთვისაც ძალიან ბევრი რაღაცები იყო დაუშვოთ ისეთი რომ არ ემთხოვა ჩემ შეხედულებებს. იგივე შეერთებულ შტატებთან მიმართებაში დაუშვოთ, აი წარმოვიდგინოთ საზღვრების დარღვევა, ბატონი ერბილი აქ არის და ვეთქვი ამ თემი რიგი რაღაცეები შეგვიძლია დისკუსია, მაგრამ ჯანს აღარ არგუმენტირებულად ეხა დიდი დრო გავიდა. ამიტომ, როდესაც ნათქვამია ხოლმე, რომ ფორმატი ესეთია, რომ ყველასას ისმენ და მე ჩვენსაც ვაფიქსირებ, მედია მომავალში გაგრძელდება და სიამოვნებით ჩემსაცაც გაგიზიარებ და მადლობა ამისთვის, რომ ეხლა კიდე დისკუსიებში წასვლა, მე მგონი ნამდვილად ყველანი დაგვიგები ხარ და ვთქვათ მოსმენა კარგი რამე, მეტყვი, საინტერესო იყო ჩემთვის, რო გითხრათ, რომ არ იყო საინტერესო, როგორ მეკადრებოთ. მადლობას გიხდით ამისთვის. და მომავალში თუ მეკნება საშუალება, სიამოვნებით გაგიზიარებ ჩემს მოსაზრებებს. ასე რომ კეთილი, კეთილი, დავით, თქვენ დაკავებული ხართ თარგმნელობითი თელი ამბებია და ამიტომ არა ეშუათა შემოდიხართ, თორე როგორ არის ყოველთვის გეპატიჟებით, რატო არ მოგისმენთ კაცო? რა ხდება გერმანიაში, როგორ ახათ რაშვებით, რა ის კენის ქართულები როგორ არის, ბევრ ამის ინფორმაციას მას და გადმოცემის უნარი ძალიან კარგი გაქვთ, ხო, ლოგიკა ყველაფერი. მე არო არიზიარებთ იმას, რასაც მე ვიზიარებ. ეგე არ არის პრობლემა. მოვა დრო რომ ყველაფერი კარგად დაალაგდება. თავი ერთმანეთს გავგე. თუ ვისწავლეთ ერთმანეთის ატანა, აი სახელმწიფო შედგება. ჯერჯერობით არა რა. ეხლა ხო თქვა ბატონ მერე, აი ყველაფერი გაუტანელია, იცი, როდის იქნება ისეთი ქვეყანა რომ აღარ მოუწიოს კაცმა სირბილი იქით სამუშაოზე, წამლად, ყველა გარბის გარე და ვეღარ გავიგე სამშობლო რაღა არის და საერთოდ სამშობლო მიწა თუ ადამიანები არიან, პრობლემა ტერიტორიას აქვს თუ ადამიანებს აქვს, გამიგეთ. აი ამაზე თუ იმისჯელებთ მუდამ და არ ვიყოთ ახირებული, არ ვიყოთ ფანატიზმი, არც ეროვნულ სიყვარულში, არც რელიგიაში, ვიყოთ რა ცოტა კრიტიკული საკუთარი თავის მიმართ, უფრო წინ წავალთ და მე რო გადავალთ იქით ღმერთმა შეყვაროს ერთად ღმერთთან რა. მაგარია მე იქნება ისე რა. ეს არფელი არ არის, ეს რა ცხოვრება. ჩვენ გონია რამე ვიცით? დაბრელებულია ჩვენი გონება და რაღაცა დაპროგრამებული გვაქვს რაღაცები, ცოტა რწმენა, ცოტა რაღაც და ყელყელავთ ვართ ერთამბავში, ვჯიმტობ და საცოდავი ადამიანები ვართ. ალბათ გავხვდები და იმავე წუთში დამთავრდა ჩვენი ამბავი. ერთჯერობით ჯანზე ვინც არის ამას როგორ უყურებს, ეს თვითონ ასე ვიქნებით. ე, ცდების და ცდების წამისადმი რა მაილის სიკვდილსა. აი ცირ არის ისე ვიცხოვროთ გამეგე რომ ადამიანს დავენანოთ რო გარდავიცვლებით რა. ხო, ერთი კაცი მაინც ერთი კაცი თუ შეაყარეთ ერთ კაცს თავი ჩათვალეთ რომ ვიცხოვრიათ. ასე რომ მეც დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან მოხვედით, გვიკადრეთ.
და არაფერი საბუთიშო არ არის, არა, ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას, აი ძალიან დიდი. და სიყვარულებით და ყველაფერს კარგ ზისურებთ, განსაკუთრებით ვინც მძიმე პირობებში აღმერთო მას გადმოხედე მოწყალების თვალით და ფეხზე დააყენე რა ის ახალგაზრდები ვინც ესე უგზოყლოთ არიან გარეთ, ვინც იტანჯება საფრანგეთის ციხეებში, ქართველები ასევე სამატყოფოებში გამიგეთ და რა დღეში არიან წამლებზე უკვე რამდენი გავიგე რომ სამკურნალოდ არის ჩასული და დედაშვილები მერე რა ვიცი ერთი ორი ვიცი უკვე და ვერ ჩამოდიან იმიტომ რომ ძვირია ის წამალი და არც არის საქართველოში გაუბედურებული ერი ვართ რა და იმის მაგვირად რომ ჩვენ კიდე ერთმანეთს ასე ვამხნევდეთ აღარ დავიწყოთ რა ინტელექტუალური ჭიდილი და მომი არაფერი არ გამოვა წენები რა თქმა უნდა გვაქვს და არ არსებობს სხვანაირად მაგრამ არ ჩავიდოთ წენები გულში. მეც მეორე რამე მაწყენეს, ისე გამლანძღეს, ისე გამთათხეს და სულ ტყუილები იძახის ჩემზე რა. მოწამლეს ჩემი ახლობლებიც განა. ეხლა უმტკი სერვისი არ არის რა. დავიდა უკვე ტელევიზიით. რა აღარ დამაბრალეს ხო. ასე რომ მაინც მიმტევებელი ვიყოთ. ანუ იქნება ცარიელი სიტყვა. მოდი დაამტკიცე ცხოვრებაში რომ მიმტევებელი ხარ. ხო, იმიტომ რომ ქრისტემ ფეხები სხვას დაბანა. რომელი დიდი კაცი გააკეთებს იმას, რაც ქრისტემ გააკეთა. ხო, კი არა, ელემენტარული თანამდებობაზე როა, კაცი და ადამიანი უკვე დაკარგული ხარ მის თვალში. ზემოდან იყურებს, ხო? ტახტალაძე რო გახდა უკვე მერი, აი იმის თავის ნათესავს, რომელიც პატარებიჭი ავსტრალიაში ფეხბურთელია და რო გაიგორე ეს ჩემი ნათესავია შეერეული, რა მე ფეხბურთელი თან ისეც თამაშობდა. Facebook-ზე არ გაეკარა. წარმოიდგენე რა. ამის და აბა ყოფილიყო ერთი პარიგმახერიშვილი. მაშინ ხო შეეტენებოდა Facebook-ზე. რა ვერ ვისავლეთ, იცი? თანამდებობაზე მაინც უბრალო კაცი უნდა ვიყოთ. თანამდებობაზე ვართ რომ გლეხსაც დავილაპარაკოთ, მოეფეროთ, მოვისიყალოთ და მასზე ვიფიქროთ. ეს გვაკლია ქართველებს. მოვალთ სახელმწიფოში და უკვე მარტო ნათესავებისთვის და ოჯახებისთვის ზრუნავ და ისე სუფრაზე საქართველო გიყვარს. რამდენი თავრობა გამოცვალეთ? ვერა და ვერ დავფიქრეთ რომ პრობლემა ადამიანია. ადამიანია პრობლემა. დასავლეთ მე იმუშავა ადამიანზე. რამერამია დაწერილი ანტიკური სამყაროიდან ხო ცნობიერებაზე, სახელმწიფოზე, წიგნები, რომელიც ჩამოთვალე იცით ხო, დაწყებული პლატონი, არისტოტელე, მოდი საი სახელმწიფოში როგორ წერდნენ წარმოდგენას ადამიანის აღქმებზე, კანტის, ადრის კანტის წმინდა გონების კრიტიკა, პრაქტიკული გონების კრიტიკა, მსგავსი შრომები არა გვაქვს ჩვენ იცით და უცხოურენაზე აიერთ განათლებას. ეხ, როდის იქნება ის, რომ ქართული ენაზე ყველაფერი დაიყარება, იცი? თან ქართულ ენაზე ქართველები უკვე ისეთი სამაგალითო იქნება, რომ ამათი წიგნები გადაითარგმნება და ასე ისწავლიან ხო ისინი, თორემ მარტო ხოლმე ჯრებიცი არ უნდა და ყველილი რომ აგრებიათ აბატონო როგორ ავართ. აი, აწყოში ხედავთ რა ხდება. დავლოცო ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ერი და ჩვენი ქვეყანა და აღმერთო ყველას გვენები და გავხსნა. განსაკუთრებით ვინც სათავეში მოვა, რატომღაც ვინც სათავეში მოვა ბნელდება. ბნელდება და მე დავლიდან მდგომი ხალხი რომ მე მანდატი მივეცი და არის და დაგვეთესება და წავა და გვაგინებს და გვლანძღავს და ტელევიზიებიც მის სამსახურშია და არა გამომესე არაფერი ხო და სიყვარულებით აქედან კანადის სახელით ვინ ჩვენთან იყვნენ აქ კანადელებიც და სხვადასხვა ქვეყნიდან ჩემოსაყვარლებო ძალიან დიდი მადლობა და მე გავდივარ უკვე ტოვებთ აბა მაგრათ იყავით დროებით